And just 1 minute. So we are officially on the Facebook Live, so we can start the meeting. მოგესალმებით ყველას. მე მგონი გავედით live-ზე. და ვინც ჩვენ პლატფორმას ადევნებთ თვალს, იცით რომ 1-2 წუთი ველოდებით ხოლმე მაყურებლებს, სანამ შემოგვიერთდებიან, რომ მნიშვნელოვანი ინფორმაცია ასე ვთქვათ არ გამოტოვონ. თუ რა თემაზე ვისაუბრებთ და ასე შემდეგ, ვინ არის ჩვენი სტუმარი? დაველოდოთ 1-2 წუთი. ძალიან საინტერესო თემა გვაქვს დღეს და ესეთი აქტუალური და საჭიროა იმდენად რომ თითქმის ყველას ეხება, ვერც წარმომიდგენია ფაქტიურად ადამიანი ვისაც შეიძლება არ ეხებოდეს ეს თემა. ასე რომ საინტერესო ლაივი გერლით წინ და გირჩევთ რომ გვიყუროთ. მე მგონი შეგვიძლია ნელ-ნელა დავიწყოთ. თამთა თუ დამიდასტურებ. შენ როგორც გამოცდილი მოდერატორი. ბატონო, დავიწყოთ და აქ იმას დავამატებ უბრალოდ ნინო რომ რა თქმა უნდა ამ პირდაპირ ჩართვის ჩანაწერიც დაიდება და მე შეუძლია ჩვენს მანელს რომ მოусმინოს, მაგრამ უპირატესობა აქვს ის რომ თუ კი ახლა მოგვისმენენ შეიძლება რომ შეკითხვები გამოგვიგზავნონ, ამიტომ კარგი იქნება თუ რაც შეიძლება მეტი ადამიანი შემოგვერთება. ნამდვილად, დიდი მადლობა თამთა. დღეს ახლა დიდი პატივი მაქვს მე თვითონ რომ ვანაცვლებ თამთას, ჩვენ საყვარელ მოდერატორს მშობლის სკიურზე. ბევრჯერ გყავთ ნანახი. მე ვარ წარმოადგენ ჩემ თავს, ჯერ მე ვარ ნინო ლომიძე, ასევე მაკის თანამშრომელი, ფსიქოლოგი და დიდი პატივი მაქვს დღეს რომ ვუმასპინძლო, ესე ვთქვათ, დღევანდელ ლაივ შეხვედრას. ძალიან მნიშვნელოვანი სტუმრები ყავს დღეს. გაგაცნობთ ქალბატონი კეთლინ დირი, რომელიც არის ასევე მაკის წარმომადგენელი, ჩვენ და სასიხარულოდ. ძალიან დიდი ხნის გამოცდილება აქვს ბავშვთა სფეროში მუშაობის, როგორც მშობლებთან, ასევე ბავშვებთან, სხვადასხვა მოწყვლად ჯგუფებთან, სპეციალური საჭიროების მქონე ბავშვებთან და ინკლუზიური განათლების საკითხებზე ასევე ძალიან დიდი გამოცდილება აქვს და ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრა გვექნება ესე ვთქვათ დღეს. სანამ თემას წარვადგენ ასევე ჩვენს ლეკუნა ჯაპოშვილს, რომელიც თარგმნის ჟესტურ ენაზე დღევანდელ სესიას, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ლაივებისთვის და თამთა სამიშვილს ყველა იცნობთ უკვე და დღეს ის შეითავსებს ესე ვთქვათ თარჯიმნის როლს, ესეთი მულტიპროფესიული თანამშრომელი ყავს თამთაც მაქვს, ესე ვთქვათ ყველაფრის როლის შეთავსება შეუძლია. ეხლა რაც შეეხება თვითონ თემას, როგორც დასაწყისში აღვნიშნე, ძალიან მნიშვნელოვანი თემა არის და ეს თემა ეხება სტრესის მართვას ბავშვებში. რატო ვახსენე, რომ დღე ისეთი თემა არის, რაც ახლა ყველას არავის არ გაუკვირდება და ყველას სჭირდება. სამწუხაროდ ანუ ისეთ გარემოში ვართ ახლა ყველა, რომ სტრესი ყველას ცხოვრებაში ძალიან აქტუალურია, თუმცა გვინდა რომ ყურადღება ისევ და ისევ გავამახვილოთ ბავშვებზე, თუმცა ბევრჯერ ყოფილა გაჟღერებული ეს თემა სხვადასხვა ფორმით და რატო ვამახვილებთ ყურადღებას ბავშვებზე? ანუ ძალიან კარგად გვესმის ყველა, რომ სტრესი ყველა განიცდის, ესე ვთქვათ, დიდების და ბავშვების, თუმცა დიდების შემთხვევაში ხშირად არის რომ ადამიანებს აქვთ ესე ვთქვათ სხვადასხვა გამკლავების სტრატეგიები, რითიც ეხმარებიან თავის თავს. თუმცა ბავშვების შემთხვევაში სამწუხაროდ ესე ვერ ხდება, ანუ მათ თუ მხარდაჭერა არ გაუწია დასრულმა ადამიანმა, ოჯახმა და ასე შემდეგ, შეიძლება ის სტრესი თავისით ვერ გაუკლავდეს, უფრო დიდი ალბათობით ვერ გაუმკლავდება. და სტრესი ესე ვთქვათ, ახლა ყველამ კარგად ვიცით, რომ მაინც და მაინც სასურველ შედეგს, სასურველ გავლენას არ ახდენს ხო ბავშვებზე. ამიტომაც გადავწყვიტეთ, რომ ესეთი მნიშვნელოვანი თემა კიდევ ერთხელ გააგვეხილა და დიდი სიამოვნებით სიტყვას გადავცემ ქალბატონ კეთლინს, რომ უფრო დეტალურად გვესაუბროს რა ხდება, როდესაც ბავშვი განიცდის სტრესს, როგორ ვლინდება ეს და რისი გაკეთება შეგვიძლია ესე ვთქვათ ჩვენ.
I did a brief introduction, so take it from here. Thank you very much for that. What seemed a very nice introduction. Thank you for asking me to come and join you all today too. I'm really delighted to be able to talk to people about stress management for children because it's an important topic, especially these days. Ქალბატონ ქეცლინი, მადლობას გვიხდის მოწვევისთვის, მადლობას ვხდის ნინოს ამ შესავალის გაკეთებისთვის და იქის აცხადებს, რომ სიამოვნებით ისაუბრებს ამ თემაზე. ანუ სტრესის მართვაზე ბავშვებში, რომელიც ზოგადად ფიქრობს, რომ არის მნიშვნელოვანი ამ პერიოდში. So stress is something that impacts everybody. And to some extent, a little bit of stress is okay. It's healthy for us. It keeps us going. It makes us meet our deadlines. It forces us to get up in the morning when we don't want to. But too much stress has the opposite effect. It can actually cause a lot of harm, both physically and emotionally for us. So I want to talk about what stress does and then offer some suggestions about what we can do to make it better for children and hopefully ourselves. ანუ სტრესი არის ის, რაც თითოეულ ჩვენგანზე ახდენს გავლენას და გარკვეული დოზით სტრესი სასარგებლოც კია, იმიტომ რომ ის გვაიძულებს, რომ ვიმოქმედოთ, რაღაც ნაბიჯები გადავდგათ, ვადები, ეგრეთ წოდებული დედლაინები, ხო, ეს სიტყვა დამგვით რა, რომ დავიცვათ, თუმცა გადაჭარბებულ სტრესს შეუძლია უკვე ნეგატიური გავლენა მოახდინოს, როგორც დასრულს ასევე ბავშვებს. I have some PowerPoints I wanted to share with you, but I have a quick question. Will we be able to see the interpreter if I put my slides up? I think that no, once slides are written, but I think that it's going to be fine, even if they... It's all about being flexible. I don't need to put them up on the screen, but that just occurred to me, of course, this minute. You know, in real life stress, we prepare, and then at the last minute, things don't always go right. PowerPoint-ის პრეზენტაციის გახსნა. Okay. Okay. So children are particularly vulnerable to stress, even more so than adults. And I've had so many parents ask me in the past, what do my children have to be stressed about? I provide everything for them. You know, I feed them, I clothe them. Why are they stressed? And as a parent, I understand that. But let me say that children have a very different perspective. ანუ ბავშვები განსაკუთრებით მოწყვლადები არიან სტრესის მიმართ, გაცილებით უფრო მეტად ვიზრდება მოზრდილები და მე ხშირად შემხვედრია ესეთი მშობლები, რომლებსაც უკითხავთ, რომ ჩემ შულს საიმისო რომ განიცდიდა სტრესს, მე ხო ყველაფრით უზრუნველყოფ მას, მაგრამ და ეს გარკვეულწილად მესმის, რომ მეც თვითონ როგორც მშობელს, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ხშირ შემთხვევაში ბავშვების ხედვა, ბავშვების პერსპექტივა შეიძლება იყოს ძალიან განსხვავებული მშობლისგან. So from an adult perspective, children seem to have everything taken care of, but kids don't see the world the same way adults do. And it's important that we remember that. Მნიშვნელოვანია გვახსოვდეს, რომ მოზრდილის პერსპექტივიდან შეიძლება ბავშვი ყველაფრით უზრუნველყოფილია, მაგრამ ეს მოზრდილის ხედვა ხშირად არ ემთხვევა, შეიძლება არ ემთხვეოდეს ბავშვის ხედვას და ეს ძალიან მნიშვნელოვანია აი ამის გაცნობა. Yeah, kids are like sponges absorbing everything in their environment. And research shows that even if we think children aren't paying attention to the adult conversations going on, they are in fact taking in information. So what's important to know is that when we as adults are stressed, our children are picking up on that too. ქალბატონ ქეცლინი ბავშვებს ადარებს ღრუბელს, რომელიც ისრუტავს, ხო? ან ბავშვები ამბობს, რომ ისრუტავენ გარემოდან ხშირად ინფორმაციას და აი შეიძლება მოზრდილები საუბრობდნენ რაღაც შესახებ და ფიქრობდნენ, რომ ბავშვები ამას არ უსმენენ, მაგრამ ბავშვები აცნობიერებენ, ხვდებიან, აკორდებიან ამას. და ამიტომ ხშირად არის, რომ მშობელი, რომელიც სტრესს განიცდის, ნუ შეიძლება ეგონოს, რომ ეს ბავშვმა არ იცის, მაგრამ ბავშვებს აქვთ ამის შესახებ წარმოდგენა, ხვდებიან ამის შესახებ. I often
explain to children and parents, but to children themselves, that they are like a butterfly and they have these big antennae on top of their heads that collects all of the information from around them. So it's like a radio tower that brings in information about current events and people's emotions and things that are going on at school and home and family. And this is the way children absorb information. მეორე შედარება, რასაც იყენებს კეთლენი არის რაღაც მწერების ანტენები, ან შეიძლება რადიო გადამცემები, ხო? ანუ აი ეს აკორდებიან ბავშვები, ასე ვთქვათ, გარშემო არსებულ ატმოსფეროს, მოვლენებს, ვთქვათ, რაც ხდება სკოლაში, რაც ხდება სახლში, სხვა ადამიანების ემოციებს და ამ ყველაფერს ისრუტავენ. So I like to tell children that this is a special gift that they have. As we become adults, we tend not to pay attention to as much information. We learn how to filter it out. But the problem is that if you get too much information in, it causes children to lose their emotional balance. Their little antenna just kind of go crazy. It's too much information for them. და ეს გარკვეულწილად შეიძლება ჩავთვალოთ, რომ ნიჭიც არის, რომ აი ესე დააკვირდე და იგრძნო ხო ეს გარშემო არსებული ატმოსფერა და მისი განცხადებით, თქვათ, მოზდილობის ასაკში მოზდილები ხშირად ვკარგავთ უკვე ჩვენ აი ნიჭს ამ უნარს, იმიტომ რომ ვიწყებთ ინფორმაციის გაფილტრვას და თუმცა გადაჭარბებული დოზით ეს ინფორმაცია არის მავნე ბავშვისთვის და ეს ანტენები, რომელიც ვახსენეთ, ხო, რაღაც მეტაფორულად უკვე ირყევა, ხო, აი ამ ზედმეტი გადაჭარბებული ინფორმაციისგან. In addition, children tend to have a heightened sense of responsibility. So they feel responsible for things that go on in their families. ხო, ну, კიდევ ერთი ტენდენცია, რაც ბავშვებში ვლინდება, არის ის, რომ ახასიათებელი ბავშვების არის ის, რომ მათ აქვთ გადაჭარბებული პასუხისგებლობის გრძნობა, ანუ ხშირად პასუხისგებლად თვლიან თავს იმ მოვლენებზე, რომელიც მათ გარშემო ხდება. Now, some of you are probably laughing and thinking, responsibility, I've yelled at my child to clean up his room 10 times today, and he acts like he doesn't even hear me. That's a different deal. That's what we call selective hearing loss. And we all kind of do it when we don't want to do something. ეხლა ზოგიერთმა შეიძლება ეს რომ მოისმინეთ, გაგეცინათო ზოგიერთ ხანგას და შეიძლება გაგიჩნდათ ესეთი აზრი, რომ რა პასუხისგებლობაზე ლაპარაკი, ჩემ შულს დღეს 10 ჯერ უთხარი, რომ თავის ოთახი დაელაგებინაო, მაგრამ ამას ეს ხდება სელექციის შერჩევითად, ანუ ზოგჯერ ჩვენ არ ვაკეთებთ, რა თქმა უნდა, იმას, რაც არ გვინდა რომ გავაკეთოთ. ხო, ანუ ეს კიდევ სხვა საკითხია. Yeah, that's more of a surface issue. I'm talking about something much deeper, and that children who are absorbing all this information tend to feel responsible when a parent loses their job, when there are financial stresses in the family, if parents are fighting. Kids on some level either feel that they're responsible for it or they're responsible for helping to fix the problem. ანუ ის მაგალითი, რაც აი ოთახის დაალაგებაზე მოვიყვანეთ, ეს არის შედარებით ზედაპირული მაგალითი. მე ვსაუბრობ უფრო სიღრმისეულ საკითხებზე და ანუ როცა ლაპარაკობ ბავშვების პასუხისგებლობის ზრდაზე, რას გულისხმობ ამაშია, რომ ისეთი როდესაც თქვა მშობელი კარგავს სამსახურს, ან ოჯახს აქვს ფინანსური პრობლემები, არის პიროვნებად შორისი კონფლიქტები ოჯახში. ბავშვები ან თვლიან, ან მიიჩნევენ საკუთარ თავს აი ამ მოვლენაზე პასუხისგებლად, ან იმაზე, რომ გამოასწორონ ეს სიტუაცია, ანუ ან გამომწვევ მიზეზად, ან პასუხისგებლობას იმისთვის, რომ რაღაცნაირად გამოასწორონ ეს სიტუაცია. You know, as adults, though, we tend to be focused on our own stressors, and we're not paying attention to that kind of thing inside of a child. We're thinking about the financial worries and how are we going to pay our bills and feed our family and provide schooling for a child who may or may not have additional needs, and doing it from home. So we're not paying attention to that stress, and it starts to build up in a kid and cause a lot of problems. And these days, everybody is stressed because that's what's going on in the world. Mm-hmm. So let me translate this first. ანუ როცა და ჩვენ მოზდილები უფრო მეტად გვაყენებია, რომ საკუთარ სტრესს
სტრესორზე, ანუ სტრესის გამოწვევა საკუთარ ფაქტორებზე მოვახდინოთ უფრო ფოკუსირება, ხო? შეიძლება იყოს ფინანსური ან ოჯახის უზრუნველყოფა, ბავშვზე ზრუნვა, სულ ერთი ეს ბავშვი იქნება რაღაც განსაკუთრებული საჭიროებების თუ არა. და ანუ უფრო მეტად ფოკუსირდებით ამაზე და ბავშვებში ეს სტრესი სულ უფრო მეტად გროვდება და განსაკუთრებით როგორც შესავალში ვახსენეთ, ახლა ამ დროს ფაქტობრივად ყველა ჩვენგანი არის სტრესის ქვეშ. So I want to talk first about some of the symptoms that show up in children related to stress, some of their stress symptoms. And then we can talk about some things we can do to help make it better. და პირველ რიგში მინდა განვიხილოთ ის სიმპტომებიო, ის მახასიათებლები, თუ როგორ ვლინდება სტრესი ბავშვებში და აი შემდგომ გადავიდეთ იმაზე, რისი გაკეთება შეგვიძლია აი ამ სიმპტომებთან დაკავშირებით. And you just keep in mind that every child is different and everyone shows a different set of stressors. So there is no one size fit for everyone. Stressors or symptoms? Symptoms. Symptoms, yes. Let me say that again. Oh, you got it. ოღონდ რა თქმა უნდა გაითვალისწინეთ რომ ყველა ბავშვი ინდივიდუალურია და ეს სტრესის სიმპტომები რომელზეც ახლა ჩვენ ვისაუბრებთ შეიძლება სხვანაირად ვლინდებოდეს თითოეული ბავშვის შემდგომ. კი, აი ნამდვილად ეს მინდა გავაკეთო კომენტარი, იმიტომ რომ ხშირად შეცვლილი ქცევები თქვა შეიძლება სხვა რაღაცითაც იყოს გამოწვეული და როგორ უნდა მიხვდეს მშობელი, ხო რომ სტრესის გავლენა ეს თუ თქვა სხვა რაღაცის გამო არის ეს მახასიათებლები თქვა რაც ვლინდება ბავშვს. Okay. Yes, okay. Okay. I wasn't sure if there was a question coming from that, so just waiting a moment. So stress hits children and it hits the whole body, but there are kind of 4 different areas that I want to explain. And the first one is the physical body, what stress looks like. Kids who experience stress often have a hard time sleeping. They have an upset tummy. ანუ სტრესი გავლენას ახდენს მთელს მთელ სხეულზე და მე აი ამ ყველა სფეროზე ასე ვთქვათ, მაგრამ შეგვიძლია ეს დავყოთ პირობითად 4 სფეროდ და პირველ რიგში ეს არის ფიზიკური, ანუ სხეულებრივ დონეზე და ბავშვები რომლებიც არიან სტრესის ქვეშ, ანუ როგორ ვლინდება აი ფიზიკური რა არის ფიზიკური სიმპტომები, ხო? პირველ რიგში ეს არის ძილის სირთულეები, მეორე ეს არის მუცლის ტკივილი. And they also may get headaches instead of stomach aches, or they might have both hurting them. ხო, ან თავის ტკივილი, ხო, შეიძლება იყოს ორივე ერთად. We also see sometimes in some children that they start wetting the bed again, even if they haven't done it for many years. და ხშირად არის ხოლმე შემთხვევები, როდესაც ბავშვი, რომელიც უკვე დაუფლებულია, თქო, ტუალეტის ჩვევას და მოწესრიგებული აქვს, შეიძლება ისევ დაიწყოს ჩასვლება. We also see mostly in older kids and especially teenagers, 15, 16, 17, they tend to be more angry more of the time, irritable, fighting with their siblings, just difficult to get along with in general. და აი მაგალითად მოზარდების შემთხვევაში რაც ვაწყდებით ხოლმე ხშირად არის ის რომ მათში ეს ბრაზი გაღიზიანება, კონფლიქტურობა გარშემოყოფებთან უფრო იზრდება აი როგორც სტრესის ერთ-ერთი სიმპტომი. მათ გვევლინება ეს. And the tricky part is figuring out how much of that is normal teenage behavior and how much of that is actually related to stress. და ამ შემთხვევაში ესეთი სირთულე არის იმის გამიჯვნა თუ რა დოზით არის ეს რა დოზით შეიძლება მივაწეროთ ეს სტრეს რეაქციას და რა შემთხვევაში არის რაღაცა იმ მოზარდობისთვის ამახასიათებელი მოზარდობის ერთ-ერთი მახასიათებელი. ანუ შეგვიძლია ჩავთვალოთ, რომ თქვათ სხვადასხვა ასაკის ბავშვებში შეიძლება სტრესი სხვადასხვანაირად ვლინდებოდეს, ხო? გამოვლენის ფორმა, ესე ვთქვათ, შეიძლება განსხვავებული იყოს ასაკის და მიხედვით. You know, I'm a psychologist and I've worked with children for more than 25 years. And I wish I could tell you there was some
magic clear way to tell the difference between what's normal behavior and what's not normal behavior. But that's just not the way it works. That's not the way children work. It's really not the way counseling works. ხო, ანუ მე ვარ ფსიქოლოგი, რომელსაც მაქვს 25 წლიანი სტაჟი დაახლოებით ბავშვებთან და მოზარდებთან მუშაობისა და ვისურვებდი, რომ შემეძლოს რაღაც ესეთი ჯადოსნური გზა გითხრათ, ხო, იმისთვის, რომ დავადგინოთ რა არის ნორმალური და რა ცდება უკვე რაღაც ნორმის ფარგლებს ამ სიტუაციაში, მაგრამ ეს ასე მარტივად არ არის სამწუხაროდ მოწყობილი, და ბავშვებიც არ არიან ასე მოწყობილები. So let me explain a few of the mental things that go on. And when I say mental, I'm talking about thinking processes so much, not the emotions, which is another separate thing I want to explain. საუბრობთ უკვე იმაზე თუ რა ხდება ფსიქიკაში, ხო? ანუ რა ხდება აზრების თვალსაზრისით, ხო? ანუ მანამდე რაც ვისაუბრეთ, ეხებოდა უფრო სხეულებრივ რეაქციებს, ემოციებს, ხო? ანუ რა აზრებია ტიპიური სტრესისთვის. ანუ ჩვენ კოგნიტურ პროცესებზე რა გავლენა შეიძლება ქონდეს, ხო, დაახლოებით. Children who are experiencing stress often have a hard time concentrating. They can't focus on their schoolwork. They are often forgetful about things. And they have what we call intrusive thoughts, a lot of negative talk going on inside their heads. იბატონ, ანუ ორივეს გულისხმობს ნინო, ესე იგი, როგორც კოგნიტურს, ასევე აზრების ტიპებს, ხო? ერთის მხრივ ეს არის კოგნიტურ პროცესებზე გავლენა, რომ შეიძლება იყოს, თქო, დასწავლის, ანუ ყურადღების კონცენტრაციის სირთულეები ამ სტრესის ფონზე და ასევე თვითონ აზრების თვალსაზრისით ძალიან ხშირია სტრესის ფონზე ეს ნეგატიური ჩვენ ესე თარგმნით ხოლმე ქართულად შემოჭრილი აზრები. რომელიც ადამიანს თქვათ მის და უნებურად მოსდის თავში და არის უსიამოვნო. Children also have a harder time. The psychology term we use is delayed thought process. But all that means is everything slows down for them. One child explained it well for me. He said to me, I feel like I'm walking in a bowl of gel, like hair gel that's all sticky and thick. He said, I feel like my whole body is that way. And when I'm trying to write and think and talk, everything takes longer because I'm all sticky and slow. ანუ შეიძლება ახასიათებს, ხო, იმ სტრესის ანუ სტრესმა შეიძლება გამოიწვიოს ესეთი განცდა, ხო? ასეთი მაგალითი მოიშველია, რომ ისეთი განცდა მაქვს, რომ თითქოს რაღაცა ჟელე, ხო, შეიძლება გამოვიყენოთ, როგორც თმის ჟელე, მაგალითად. აი თითქოს ამაში ვარო გახოვლით და წებოვანი ვარო და აი იმის გამო, რომ აი ამ მასაში ვარ, მიჭირს ყველაფერი, რასაც ვაკეთებ, სიარული საუბარი და შემდეგ თითქოს ეს So those are some of the things that are going inside a child's head. Behaviorally, they might not look as stressed. They may look like they are just angry or irritated all the time, fighting more. Or they may tell you they feel lonely all the time, even when they're with people they love. They may look angry or may not look angry. They may look angry and behave like angry. ხო, ანუ ეს ყველაფერი რაც ბავშვის თავში ხდება, შეიძლება იმ ქცევა ზუსტად არ შეესაბამებოდეს ამას და ქცევის დონეზე ვლინდებოდეს უბრალოდ ისე, რომ ბავშვი სულ არის გაღიზიანებული, სულ ვიღაცასთან ჩხუბობს, ხო? ან ზოგჯერ არის, რომ ამბობს, რომ აი მარტოსულია. But as I've said, it's so different. It's very individual for every child. So, while some kids may be more aggressive in acting out their stress, other kids do the opposite. They withdraw. They don't want to get involved in activities. They don't want to play games anymore. They don't want to do anything. Or they may become very clingy, holding on to mom a lot more, needing more hugs and attention, always standing nearby. როგორც შესავალში აღნიშნე
თქონდა ეს ინდივიდუალურია და ზოგი ბავშვის შემთხვევაში ეს სტრესი შეიძლება გამოვლინდეს ასეთი ქცევების, აგრესიული ქცევების სახით, ხო, გაღიზიანების სახით. მაშინ როცა თქო ბავშვების გარკვეული ნაწილი პირიქით, ანუ უფრო საკუთარ თავში იკეტება, უფრო მარტოსულია, უფრო განმარტოებულია, უარს ამბობს რაღაც აქტივობებში ჩართვაზე. ან შეიძლება გახდეს უფრო ესეთი ჭყალებში ვთქვათ, რაღაცა მიწებებული, ჩამოკიდებული მშობელზე ითხოვდეს მასთან სიახლოვეს, რაც არა ასაკობრივად, რაც არ არის ესე ვთქვათ. ან იქამდე არ ახასიათებდა, ხო? ხო, კი ბატონო. Emotionally, kids also express stress in different ways. You'll find they'll start worrying about unimportant things. And they may just start crying uncontrollably because they can't find two socks that match, or something that really isn't a big deal in the big picture, or that they wouldn't normally be stressed about. ანუ ასევე სტრესის სიმპტომები შეიძლება გამოვლინდეს ემოციების სფეროში, მაგალითად ბავშვმა შეიძლება დაიწყოს ხილვა რაღაცა უნიშნელო საკითხებზე, დაიწყოს აუტყდას თქო რაღაც უკონტროლო ტირილი, ისეთი რაღაცა მარტივი რამის გამო როგორც არის თქო ვერ იპოვა მეორე წინდა წყვილი, ან ისეთ საკითხზე, რომელზეც თქო მანამდე არ ექნებოდა მსგავსი რეაქცია. It's tough. Children tend to become frustrated more quickly. And for me, that's always a big sign when I see kids crying more often. They give up more easily. And they just feel overwhelmed by life in general. For me, that's always a warning sign that there's not just a little stress, but a lot of stress going on. და როცა მე ვხედავ, რომ აი ბავშვი უფრო ადულად ფრუსტრირებადია, ჩვენ კი ვიყენებთ ამ ტერმინს, ხო, ალბათ ანუ ადულად ფრუსტრირებადია, ან მარტივად იწყებს, თქვათ, იმედდაცვა ძალიან მალევე ეთყობა, ხო? ხო, ანუ მალევე ნებდება, ან მალე რაღაც უცბად იწყებს ტირილს, ისე წვრილმაზე, ჩემს ეს არის ხოლმე ესეთი, ასე ვთქვათ, ნიშანია იმისა, რომ შეიძლება ეს ბავშვი არის რაღაცა მნიშვნელოვანი სტრესის გავლენის. So these are just some of the common symptoms. And again, every person is different. Some of it's the natural development. But when things seem to be bigger, more problematic, or going on for longer periods of time, that's when it's time for, as a parent, for you to start intervening. აი ზუსტად მაგ თემაზე გვინდოდა კითხვის დასმა, რომ აი ვთქვათ გავიგეთ, ხო, დავაკვირდით ბავშვს, რომ რაღაც ცვლილებები არის მის ქცევაში, ეჭვი გვაქვს, რომ არის სტრესის ქვეშ, არის რაღაცა ფაქტორები, შეიძლება მივხვდით ჩვენ თვითონაც როგორც მშობლები, რა არის სტრესორი, ხო, ეხლა მაგალითად ამ სიტუაციაში დიდად რთული არ არის, ხო, გაგება, რომ სტრესის ქვეშ შეიძლება იყოს ბავშვი. მაგრამ ისიც გასათვალისწინებელი გვაქვს, ესე ვთქვათ, რომ ამ სიტუაციაში რესურსებიც გარკვეულწილად შეზღუდული გვაქვს, ხო, ყველას, რომ რა ტიპის დახმარება შეგვიძლია გავუწიოთ ბავშვს და რა სტრატეგიები ან ხერხები შეიძლება იყოს, თქვათ, რაც მშობლებმა შეიძლება გამოიყენოს იმისთვის, რომ უფრო მეტად ესე ვთქვათ, დაუჭირონ მხარი ბავშვს, რომ თქვათ, სტრესის გავლენა გარკვეულწილად შემცირდეს. ისეთი ეფექტი ესე ვთქვათ, აღარ ქონდეს, როგორიც ექნებოდა მხარდაჭერის გარეშე. So as parents, it's important to know that it's not all your fault that your child is stressed. ანუ მშობელმა უნდა იცოდეს, რომ ეს არ არის თქვენი ბრალი, რომ ბავშვი არის სტრესის ქვეშ. I wanted to say that really slowly again. It's not your fault. მე მგონი კარგი იქნება თუ კიდევ ერთხელ და უფრო ნელა გავიმეორებ, რომ ეს თქვენი ბრალი არ არის. And unfortunately, we're living in the most unusual of times that none of us could have predicted. And it has made life stressful for everybody. Who would have thought this time last year that we would all be living inside our own homes, that we would be wearing masks in public, that we couldn't see our friends or go to school. Everything is unpredictable these days. And that adds a huge added layer out of normal stress, on top of normal stress. ანუ ახლა როგორც შესავალ ნაწილში აღნიშნა, რა თქმა უნდა, თითოეული ჩვენგანი არის
განიცდის აი ტიპიურ ჩვეულებრივ სტრესს და დამატებულ კიდევ ერთ ასე ვთქვათ სქელფენას, ხო, ამ სტრესის იქიდან გამომდინარე, რომ არც ერთ ჩვენს არ შეეძლო წარმოედგინა შაშან ამ დროს, რომ ჩვენი ცხოვრება ასე შეიცვლებოდა და აღჭურდებოდა თქვა ნიღბის ტარება, ვიქნებოდით იზოლირებული, ვეღარ გვექნებოდა კონტაქტი ჩვენ ახლობელ ადამიანებთან და დროის დიდ ნაწილს გავატარებდით, უმეტეს ნაწილს გავატარებდით სახლის გარემოში. ანუ ეს დრო, ეს პერიოდი არის ყველასთვის განსაკუთრებულად. Well, and most of us didn't even know how to spell the word quarantine for sure a year ago, let alone use it on a regular basis or have a sign for it. It wasn't something we used very often. ხო, ანუ უმეტესობა ბევრმა ჩვენგანმა შეიძლება არც იცოდა მართლწერა ამ სიტყვის каранტინის მართლწერა, ხო? იქიდან გამომდინარე, რომ ეს არ იყო რა ხშირად გამოყენებადი სიტყვა განსხვავებით. ახლა ყველა იცით. So our children, who we love so much, are living their lives with these huge emotional antennae, bringing in all the worries of the world, and with greater access to social media and news and television, they get a lot more of the world's stress right now. So no wonder they're feeling bad. და ბავშვები ესე იგი ანტენებით ხო როგორც გამოვიყენეთ აი ეს შედარება, ანუ გაცილებთ მე სტრესს მეტ ასე ვთქვათ უარყოფით იღებენ ხო ამ ანტენების საშუალებით და ახლა ვიცით რომ ბავშვების უმეტესობას უკვე უფრო მეტი წვდომა აქვს ხო სოციალურ მედიასთან ასე შემდეგ ანუ მეტი წვდომა აქვს ამ ინფორმაციასთან და მეტად არიან გადატვირთულები აი ამ უარყოფითი მოვლენებით და სტრესით. The good news is there are things we can do to make it better and that they don't have to suffer alone. მაგრამ კარგი ამბავი არის ის, რომ ამ სიტუაციაში ჩვენ არის რაღაცები ის გაკეთებაც შეგვიძლია, რომ მათ არ მოუწიოთ ესე განმარტოვებით, აი ამ ყველაფრის გადატანა. I think of two things. I picture a scale in my hands. One goes up, one goes down, sort of the opposite of a balance. On one end, we have stress, and on the other, we have resilience. ეხლა მე ჟესტით გამოვსახე სასტორიო, ხო და წარმოიდგინეთ, რომ თქვა ერთ მხარეს არის სტრესი და მეორე მხარეს არის მიდეკობა. So resilience is our ability to bounce back from things that challenge us. ხო, ანუ მიდეკობა ეს ინგლისურად უფრო კარგად ხარს მედეგობისთვის აღსაწერად იყენებენ აი ესეთ ზამბარას, ხო? ანუ ზამბარას რო გავჭიმავთ და ხელს გავუშვათ, მიდის ხო? უკან ისე ბრუნდება თავის მდგომარეობაში. აი ეს ამას ხშირად ვიყენებთ ხოლმე ფსიქოლოგები, აი ამ საილუსტრაციოდ, ხო? ანუ მედეგობა ეს არის უნარი, რომ დაუბრუნდე ისე იმ შენ ჩვეულ ნორმალურ მდგომარეობას აი ამ სტრესის შემდგომ. I've talked about resilience in a number of different countries with parents and professionals. And I think Georgia is similar in the sense is that there isn't a one-to-one word translation for this idea of resilience. Is that true? Correct? There is a word for resilience, but bouncing back needs more explanation. როქვას მაგალითად რომ ამტანიანობა რამდენად შეუძლია ვთქვა ადამიანს ამტანი იყოს. ამტანიანობა შეიძლება რომ ვთქვათ, მაგრამ ეს არის ზუსტად იქ დაბრუნება. ხო. ან რაღაც რო იჭიმება და მე ისე ბრუნდები იქ, ხო? ანუ ქალბატონ ქეცლიმ აღნიშნა რომ მე მედეგობის შესახებ ბევრ ქვეყანაში, რამდენიმე ქვეყანაში მისაუბრიაო და ნუ საქართველოში ფიქრობ რომ არ არის რაღაც ერთი კონკრეტ ზუსტად არ ითარგმნება ეს სიტყვა, მაგრამ მედეგობას, ხო, ამის სათარგმნელო. So another way to think of it is the ability to adapt to different circumstances while remaining who we are, true to ourselves. მეორენაირად შეიძლება ეს გავიგოთ როგორც ადაპტაციის, ხო, რაღაცა მორგების, შეგუების, ადაპტაციის უნარი, როცა ვირგებით, ხო, სიტუაციას საჭიროების შემთხვევაში, თუმცა არ კარგავთ იმას, ვინც ვართ და რაც ვართ. Resilience is made up of two things, of strength and flexibility. და ეს მედეგობა შედგება ერთის მხრივ ორი რამისგან. ერთის მხრივ ეს არის სიძლიერე და მეორე მხრივ ეს არის მოქნილობა. And because they work in this balance position, I think it's really important not to just talk about stress,
but to talk about ways to bring stress down while bringing resilience up in a person. ხო, და ამიტომ ეს სასტორის ეს მეტაფორა, ხო, რაც გამოიყენა, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს გქონდეს, ხო, გონებაში და ვიფიქროთ, რომ როგორ შეიძლება თქვა ერთი სხვა დავწიოთ სტრესის დონე და მეორე სხვა ამაღლოთ მედეგობის აჩვენებელი. And again, there's no one right way to do it, but we have lots of little ways that you can try. And my advice, I'll give you some suggestions here. My advice is to try a lot of them and see what works in your particular situation. ამ შემთხვევაშიც არ არსებობს რაღაცა ერთი უნივერსალური გზა ამის გაკეთებისთვის, რომელიც ყველასთვის იქნებოდა ეფექტური, მაგრამ მე შემოგთავაზებ ბევრ პატარა რაღაცას, რაც შეიძლება რომ გააკეთო და ჩემი რჩევა იქნება, რომ აი ამ განხილული გზებიდან სცადოთ ბევრი მათგანი და აღმოაჩეთ მე რა ამართლებს, რა არის ეფექტური, რა მუშაობს თქვენ შემთხვევაში. Okay, so number one is the most important thing you can do for your child. And the number one most important thing you can do to help your child is to take care of yourself. პირველი და ყველაზე მნიშვნელოვანი რამ, რაც შეიძლება გააკეთოთ იმისთვის, რომ შეძლოთ საკუთარ შვილზე კარგად ზრუნვა, ეს არის ის, რომ იზრუნოთ საკუთარ თავზე. So your own resilience as a parent depends on how well you take care of yourself. So that means getting enough sleep, eating well, giving yourself a break when things become overwhelming. ანუ თქვენი პირადი როგორც მშობლის, ანუ თქვენი მედეგობა დამოკიდებულია იმაზე, როგორ ზრუნავთ საკუთარ თავზე და ამაში იგულისხმება ის, რომ რამდენად იცავთ ძილის რეჟიმს, გზიან თუ არა საკმარისად, რამდენად ჯანსაღად სრულფასოვნად იკვებებით, ხო? იღებთ თუ არა, აკეთებთ თუ არა შესვენებას, მაშინ როცა გრძნობთ გადაღრილობას და ასე შემდეგ. Parents tell me often that they're just too busy to take care of themselves. They've already got too much to do, and they're always the last priority in their family, right? And I get that. ხშირად მესმის მშობლებისგანო, რომ არჩებათ საკუთარ თავზე ზრუნვის დრო, იმიტომ რომ იმდანად ბევრი თქვა, რაღაც ვალდებულებები აქვთ და აი ამ ვალდებულებების სიაში ანუ ყველაზე ნაკლებად პრიორიტეტულად მიიჩნევენ საკუთარ თავზე ზრუნვას. და ნუ გარკვეულწილად მესმის eso. ერთი კომენტარის გაკეთება მინდა, აი თვითფრინავში ვინც ფრენის გამოცდილება ვისაც აქვს, ინსტრუქციას რასაც გაძლევენ პირველ რიგში, რომ თუ ჟანგბადის ნიღაბის გამოყენება დაგჭირდა და ბავშვთან ერთად ხარ, პირველ რიგში შენ უნდა გაიკეთო და მე უნდა გავუკეთო ბავშვს. ამიტომ ესე ვთქვათ, ძალიან მნიშვნელოვანი არის ეს რეკომენდაცია ყველა დონეზე. That's a good point. Your energy is your body's fuel. And so you need to think about taking care of yourself the way you take care of anything that requires energy and fuel. So for example, if you had to go somewhere and you were driving a car and your car was running out of fuel, would you be too busy to stop and refill it with fuel? ანუ კეთლენი გვთავაზობს, რომ ასე შევხედოთ ჩვენს სხეულს, რომ ჩვენს სხეულს ენერგიისთვის ჭირდება საწვავი. და როგორც ახლა თქვენ რომ მანქანას მართავთ და თუ არ არის საკმარის საწვავი, ხო? ანუ რას გააკეთებთ ასეთ შემთხვევაში? იტყვით რომ მე ძალიან დაკავებული ვარ და არ ძალიან საწვავის შესავსებად. ანუ ასე უნდა მიუდგეთ საკუთარ სხეულზე ზრუნვასაც. Of course you wouldn't. You would stop. And yet as people, we think that we're somehow above these laws of nature, that we can keep going even when there are just a few drops of energy left. რა თქმა უნდა, ნუ თქვენ ამ სიტუაციაში არ იტყოდით, ხო? იმას რომ არ ძალიან ახლა საწვავის შესავსებად, ხო? მაგრამ რატომღაც ადამიანებს გვავიწყდებაო ეს და ვფიქრობთ, რომ აი რაღაცა ბუნების კანონებს ჩვენ არ ვემორჩილებით. ეს ბუნების კანონებს ჩვენზე არ მოქმედებს. მაშინაც კი როცა შეიძლება რაღაც 2 წუთი, რამდენიმე წუთი ენერგია გვაქვს დარჩენილი, ხო? So the thing I really want you to understand is that it's not selfish to take care of yourself. If anything, it's the opposite of it. You are taking care of your body and your mind and your spirit so that you have more energy to help the people you love. ანუ რის გაკეთებასაც ვცდილობ ახლა არის ის, რომ მინდა დაგარწმუნოთ, რომ ეს არანაირად არ არის ეგოისტური თქვენი მხრიდან, როცა თქვენ ზრუნავთ საკუთარ თავზე და არათუ ეგოისტური არ არის, პირიქით.
ანუ თქვენ რეალურად საკუთარ თავზე, საკუთარ სხეულზე, სულიერებაზე, გონებაზე, ასე ვთქვათ, ზრუნვით ზრდით იმის შანსს და იმის შესაძლებლობას, რომ იზრუნოთ უკეთესად გარშემოყოფებზე. If it helps you think about not doing it for yourself, but doing it for your children, if that makes it easier. რამენერად ის თუ უფრო გაგიადვილებთ, უფრო დაგარწმუნებთ და დაგეხმარებათ, მაშინ ესე შეხედოთ, რომ ამას თქვენ საკუთარი თავისთვის კი არ აკეთებთ, აკეთებთ თქვენი შვილისთვის, ხო, ან სხვებისთვის, ვიზაც ზრუნავთ. So number 1 is taking care of yourself. The second thing that I really recommend is that you talk to your children about stress. ეს იყო პირველი, რომ იზრუნეთ საკუთარ თავზე და მეორე არის ის, რომ ესაუბრეთ ბავშვებს სტრესის შესახებ. Children know when they're not feeling well, when something isn't right inside of them, but they may not have the words to describe what's going on. ცხადია, ბავშვები გრძნობენ ხოლმე, რომ რაღაც კარგად ვერ გრძნობენ თავს, რომ რაღაცა ხდება მათ თავს, მაგრამ მათ შეიძლება არ გააჩნდეთ საკმარისი სიტყვები აი ამ განცდების გამოსახატავად. Yeah, this depends on factors like how old the child is, knowing words to describe their feelings, and whether or not they even talk about feelings in general. Some kids just aren't big about talking about their emotions. ხო, და ეს დამოკიდებულია ინდივიდუალურ ფაქტორებზე, ზოგჯერ ასაკზე, ზოგჯერ იმაზე თუ რამდენად აქვს ბავშვს ლექსიკა, ლექსიკური მარაგი აი იმ განცდებზე სასაუბროთ და ზოგადად ზოგი ბავშვი თქვა უფრო ადვილად საუბრობს საკუთარ განცდებზე და ზოგიერთი ნაკლებად. As a parent, the more you talk about stress, the more you can help children to talk about stress. It becomes a normal part of the conversation and not some bad thing that we're afraid to talk about. ხო, ანუ და თუ კი თქვენ როგორც მშობელი საუბრობთ სტრესის შესახებ, ხო, მაშინ ამით კარგო მაგალითს აძლევთ და ეს ხდება ნორმალური, ანუ ჩვეულებრივი ამბავი, რომ ამაზე ისაუბროთ. And I think it's important to use words like stress and scared and worried, but to also make it fit for that child's age group. ხო, იმიტომ რომ ამაზე საუბრით ბავშვი ხდება, რომ ეს არ არის ცუდი, ხო, თუ ამაზე საუბრობთ და მე ვფიქრობ, რომ აი ესეთი მნიშვნელოვანია იმ სიტყვების, კონკრეტული სიტყვების გამოყენებაც, ხო, მაგალითად სტრესი, შფოთვა, ღილვა, შიში, თუმცა ცხადია ეს ტერმინოლოგია, ანუ ეს სიტყვები, ლექსიკა უნდა იყოს მორგებული ბავშვის ასაკობრივი ჯგუფისთვის. So for example, for a 5 or 6-year-old, you might say to them, I noticed that your tummy hurts more when you're scared or you're sad. That sounds like it might be stress. So what was happening before you started feeling bad? ხო, მაგალითად შეიძლება 5-6 წლის ბავშვს უთხრათ, რომ იცი რა, მე შევამჩნია, რომ შენ როცა რაღაცის გიჩინია, ან უფრო სევდიანი ხარ, აი ამ დროს გტკივდება ხოლმე მუცელი. და მოდი დავფიქრდეთ იმაზე, აი რა მოხდა? რა გტკივდებოდა, რა უსწრებდა წინ? If you have a child who's a little older, like maybe 10 or 11, you might explain to them that there are physical symptoms, that our bodies show stress before our minds recognize what it is, and that their bodies are showing some signs by being irritated, by sleeping more, whatever it is. And so then you can ask them, what do you think is going on that might be causing that? აი უფრო მოზრდილ ბავშვებს თქვა 10 წლიდან თქვა ზემოთ შეიძლება ვუთხრათ რომ აი ეს შენი სხეული ხშირად რეაგირებს სტრესზე მანამდე ხო ანუ რეაგირებს თავის გამოვლინებები აქვს ხო ამ სხეულს სტრესზე რეაქციის მანამდე სანამ გონება გააცნობიერებს რა ხდება ხო შეიძლება იყოს რაღაც გაღიზიანება და ასე შემდეგ. With older teens you might have a more detailed conversation using words like anxious or lonely or resentful or bored. ხო. ანუ უფრო მოზრდილი თქვათ ბავშვების შემთხვევაში, უფრო მოზარდებთან შეიძლება ეს უფრო რთული სიტყვების გამოყენებაც, ხო? შეიძლება რომ რაღაცა მოწყენილი, მარტოსული, აღელვებული მშფოთვარე და ასე შემდეგ. Helping a child use more specific language, especially as they're older,
will allow them to look for different solutions to the problem and allows them to feel more in control of some of it. და ერთ ბავშვებს აღჭურვებთ, ხო, აი ამ რაღაც კონკრეტულ სიტყვებს ვასწავლით, რითიც რომელთა გამოყენებით შეიძლება თავის გამოცდილებებს აღწერა. ეს მათ მისცემთ უფრო მეტი არჩევანის გაკეთების საშუალებას, რა შეიძლება მოიმოქმედონ და ასევე თვითონ არის კონტროლის განცდას, მეტ განცდას სიტუაციაზე. Coronavirus is a very scary thing for everybody. And we have nothing to compare it to in our past. So children need help understanding what's happening in the world around them. Of course they do. But we also want to be sure that we're not overwhelming them with details. So as a parent, it's important that you sort of become kind of a gate for them to let some information in and keep some information out. ანუ ეს კორონავირუსი არის აბსოლუტურად ყველასთვის უმეტესობისთვის, ხო, ადამიანებს საშიში და ეს არის ისეთი გამოცდილება, რომელიც ჩვენ არც კი შეგვიძლია, არ გვაქვს ანალოგიური გამოცდილება ცხოვრებაში, ხო, რომ შევატაროთ რაიმეს და ცხადია ბავშვებისთვისაც ეს არის ძალიან როგორც აღნიშნე სტრესული, ხო, ანუ გადატვირთულები შეიძლება იყვნენ ბავშვები ამ ყველაფრით, ამ ინფორმაციით და მშობელმა კარგია რომ შეასრულოს ასეთი რაღაცა კარის თუ კარიბჭის როლი, ხო? ანუ რომელიც გაიღება ან დაიხურება შესაბამისად და მისცემს საშუალებას გარკვეულ ინფორმაციას შეაღწიოს შიგნით და გარკვეული ინფორმაცია გაფილტროს, ხო? ანუ აი ეს კეთილია ამტკიცებს რომ ასე ეს როლი უნდა კონდეს მშობელს ამ სიტუაციაში. Kids don't need to know how many people died today in Georgia from COVID or how many people were infected today. They know they need to be safe and that it's not okay to be around other vulnerable people. They can't hug grandmother right now, for example, but they don't need to know the statistics of this because they can't do anything about it and it just makes them more stressed. აი მაგალითად აი ამ ინფორმაციის გაფილტრაზე რომ საუბრობდით, ბავშვებმა უნდა იცოდნენ ის რომ უნდა დაიცვან უსაფრთხოების წესები, რომ არიან თქვა მოწყვლადი ადამიანები, მაგალითად ასაკოვანი ბებია, ბაბუა და ამ ეტაპზე არ არის რეკომენდებული რომ თქვა მათ ჩაეხუტონ. მაგრამ არ სჭირდებათ აი ესეთი დეტალები, როგორც არის გარდაცვლილი ადამიანების რიცხვი, ხო, საქართველოში, ან რამდენი დაავადებული, რამდენი ადამიანი დაავადდა დღეს, ხო, იმიტომ რომ ეს არ არის ის ინფორმაცია, არ არის ის მოვლენები, რომელზეც მათ რაიმე გავლენა აქვს და სამაგიეროდ იწვევს სტრესის ზრდას. შეკითხვა მაქვს მე ესეთი, რადგანაც ახლა ჩვენ რეალობაში ბავშვების უმეტესობას წვდომა აქვს სოციალურ და მე თარგმნი ხო? ხო. რადგანაც წვდომა აქვს სოციალურ მედიაზე, თითქმის ყველა ოჯახში სულ არის ჩართული ტელევიზორი, ხო? აი როგორ უნდა შევეცადოთ, რომ ეს ინფორმაციის შესვლა გავაკონტროლოთ, რომ რაღაც საიტებს ხوار გავუკეთოთ unfollow მაგალითად მათ Facebook-ში, ან დრო შევამციროთ, თქვათ ნიუსების ყურების, თუ რომ იმიტომ რომ ფაქტიურად ეს არის ძალიან რთული არის მაგ ბარიერის დაცვა, ხო? Now, some older students in school may be talking specifically about some of these numbers, and I'm not saying you have to forbid them, but it doesn't have to be a part of your normal daily conversation at home. When I come from the USA, and when things were at their absolute worst this past summer, my husband and I had a rule that we would only check numbers in the morning and the evening at news time, and that was it. That's how we managed it. ანუ კეთილია ცხადებს, რომ ცხადია თქვა განსაკუთრებით თქვა მოზრდილი ბავშვები შეიძლება საუბრობენ ანუ ამ ინფორმაციის შესახებ და ამაზე შეიძლება ამასთან დაკავშირებით შეიძლება ვერაფერი პრობლემა ვერ გააკეთოს, მაგრამ გულისხმობ იმას, რომ ეს უნდა იყოს ყოველდღიური რაღაც საუბრის თემა ოჯახში და მაგალითად მე საფხულში როცა ვიყავ ამერიკის შეერთებულ შტატებში და ვიცით რომ იქაც რაღაც რთული სიტუაცია იყო განსაკუთრებით იმ პერიოდში თუ არ ვცდები ხო ამ COVID-თან დაკავშირებით მე და ჩემი მეუღლე შევთანხმდით იმაზე რომ დღეში მხოლოდ ერთხელ რაღაც კონკრეტულ დროს უსმენდით აი საინფორმაციოს ხო ან ვეცნობოდით ახალ ინფორმაციას. I also think it's important that children understand the difference between the symptoms of stress and the symptoms of COVID. ასე ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ბავშვებმა განასხვავონ, იცოდენ განსხვავება COVID-ის სიმპტომებსა და სტრესის სიმპტომებს შორის. And this can be kind of tricky at first.
excuse me, if a child gets frequent headaches or has other body aches, their mind may automatically go to, I have COVID. ხო, მაგალითად თუ ბავშვს აქვს თავის ტკივილი ან რა იმას ტკივილი სხეულის რაღაც სხვა ნაწილთან დაკავშირებით შეიძლება იფიქროს, რომ ეს ნიშნავს, რომ მე მაქვს კორონავირუსი. Help by just reassuring your child that there's no single symptom that points to COVID. It's very different in a lot of people, and it's usually a lot of different symptoms all at once, and they tend to be more serious over several days. So you can calm them down in that moment. ან იმ მომენტში ბავშვის დამშვიდება შეგიძლიათ იმით, რომ აუხსნათ, რომ ანუ კორონავირუსს აქვს რაღაცა მრავალი სიმპტომი, რომელიც უარესდება გარკვეული დღეების განმავლობაში და არ არის რაღაც ერთი კონკრეტული სიმპტომი, რომელიც აუცილებლად მიუთითებს აი ამ ვირუსის არსებობაზე. And you can start by helping kids just to feel a little calmer if they're in that moment of sort of panic. Have them do some relaxation techniques, which I'll describe in a minute. And then just periodically, calmly check in with your child and say, how are you feeling now? ხო, ანუ იმ მომენტში შეგიძლიათ ასევე შესთავაზოთ გარკვეული სარელაქსაციო სავარჯიშოები, რომელსაც მე აღწერ ახლა რამდენიმე წუთში. და მე რა თქო რაღაცა გარკვეული პერიოდულობით უბრალოდ შეამოწმოთ, ხო, გაისაუბროთ ბავშვს და კითხეთ, რომ ახლა როგორ გრძნობ თავს. So this has an added benefit of helping kids to become more self-aware, and over time they'll learn to separate out the differences between physical pain and emotional pain that shows up in the body. ეს დაიხმარება ბავშვებს, რომ გახდნენ გავზარდოთ, ანუ ეხმარებათ თვითცნობიერების გაზრდაში და მოგვიანებით იმის გამიჯვნაში, რომ აი რა არის რაღაცა ფიზიკური სიმპტომი, სხეულებრივი, ემოციური, ანუ რა განსხვავება მათ შორის. So, step number 1 is take care of yourself. Step number 2 is talk to your children directly about COVID. I have 5 steps here, just so you know. როიცოთ ხუთი ძირითად რეკომენდაციის მოცემას ვაპირებო, ესეთ ნაბიჯების, ხო, ან პირველი არის, რომ იზრუნოთ საკუთარ თავზე, მეორე არის ისაუბროთ ბავშვის სტრესის შესახებ. ახლა გავიგებთ მესამეს. Tip number 3 is to create routine behaviors at home. მესამე რჩევა, ეს არის routine behaviors or routine behaviors. Routines. So let me explain more, it might be easier. ხო, ანუ რუტინის შემუშავება ყოველდღიურ ცხოვრებისთვის. Consistency is very helpful in calming children down. Children thrive in environments that are predictable. ანუ ბავშვებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია და ბავშვებს ძალიან ეხმარებათ ისეთი გარემო, რომელიც არის პროგნოზირებადი. So while we can't control everything that's going on around us right now, there are some smaller things we can do to create predictability in our everyday lives. და მიუხედავად იმისა, რომ ახლა განსაკუთრებით ვართ ისეთ პერიოდში, როცა ბევრ რამეზე რაც ჩვენს ირგვლივ ხდება არ გაგვაჩნია არანაირი კონტროლი, არსებობს მცირე რაღაცები ყოველდღიურ ცხოვრებაში, რაც კვლავ რჩება ჩვენი კონტროლის ქვეშ. და რითიც შეიძლება შევქმნათ აი ეს პროგნოზირებადი გარემო ბავშვისთვის. So routine doesn't necessarily mean boring, right? So it means you eat dinner at about the same time every night. It doesn't mean you eat the same food every night. That's the difference. ხო, ანუ ეხლა რუტინას რო ვახსენებთ, ხო, რუტინა არ ნიშნავს აუცილებლად არ გულისხმობს იმას, რომ ეს უნდა იყოს რაღაცა მოსაწყენი, ხო? ეს გულისხმობს იმას, რომ მაგალითად სადილი ყოველთვის უნდა იყოს რაღაცა დღის კონკრეტულ მონაკვეთში, მაგრამ ეს ცხადი არ ნიშნავს, რომ აიზამს ყოველ დღე ერთი და იგივე რამ უნდა მიირთვა სადილზე. Routines mean you go to bed at the same time every night and you wake up around the same time every morning. And this is something we're all guilty of changing now that we're living at home and working from home and eating at home and going to school at home. Our lives have become a little more lax. But what I'm going to say
is getting back into a regular routine is helpful, not only for your child, but also for you. აი რუტინის სტაბილური რუტინის ერთ-ერთი გამოვლინება დროის დაძინების და გაღვიძების რეჟიმის არსებობა, სტაბილური რეჟიმის არსებობა და მე მგონიო ჩვენი უმეტესობა ამას არ ყვევს. იქიდან ეხლა აი ამ პირობებში, როცა სკოლა იქნება, სამსახური იქნება თუ ასე შემდეგ, ყველგან დავდივართ სახლიდან, ხო? ანუ მუშაობ დისტანციურად ყველანი. დიდების და პატარებიც და ფიქრობ რომ ყველამ დავარღვიოთ, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია რომ ეს აი ამ რეჟიმს დაუბრუნდეთ, იმიტომ რომ ეს არის სასარგებლო არა მარტო ბავშვებისთვის, არამედ ჩვენთვისაც, მოზრდილებისთვის. I can't emphasize enough how important sleep is for reducing stress. It is one of the most important things that children need to do is get enough sleep. და აი რაც მინდა ხაზი გავუწყო არის ის რომ რამხელა მნიშვნელობა აქვს ძილს აი ამ სტრესის შემცირებისთვის და უნიშნავანესია რომ ბავშვებს ეძინოთ საკმარისი დრო. I'm going to suggest you try, if you don't already do this, to have your children and your spouse and anybody else who's living in your house right now turn off their telephone, turn off all technology 30 minutes before you go to bed at night. მინდა გირჩიოთო თუ ჯერ კიდევ არ აკეთებთ ამას, რომ თქვენ თვითონ ბავშვი მეუღლე ან ოჯახის სხვა წევრებთან ერთად ცხოვრობთ ამ ეტაპზე, ყველამ დაიცვათ ეს წესი, რომ გამორთოთ ტელეფონი თუ ნებისმიერ სხვა ტექნოლოგიური მოწყობილობა 30 წუთით ადრე დაძინებამდე. Phones, tablets, laptops, televisions, everything. ანუ იგულისხმება მობილური ტელეფონი, ხო ეს ტაბლეტი, ლეპტოპი, ტელევიზორი, ყველაფერი, ხო? ასაც აქვს. ეკრანი. And I know it's not easy because we all hear a little ding or we see a light flash and we automatically turn our head to that, right? და ვიცი რომ ეს ამის გაკეთება არ არის მარტივია, იმიტომ რომ ჩვენ ყველანი როცა რაღაც ალბათ შეტყობინება ხო რაღაცა ვხედავთ რომ იქ სიგნალი ან ციმციმებს ხო ტელეფონი თუ არის სხვა მოწყობილობა ვიცით რომ რაღაცა შეტყობინებაა და უკვე ავტომატურად თავს ვატრიალებთ ხო იმისკენ. ანუ არ არის მარტივი ამის გაკეთება. Young kids who are addicted to their phones will tell you that it's more stressful for them if they don't have it. But this is a behavior we can change and we should change. ანუ უფრო ცირწლოვან ბავშვებმა რომლებიც არიან თქვათ დამოკიდებულები უკვე ტელეფონზე თუ ან რაღაცა სხვა მოწყობილობაზე შეიძლება გითხრან რომ მათთვის ის უფრო სტრესულია რომ თქვათ აი იმას დაანებონ თავი, მაგრამ ეს არის ის ქცევა რომელიც ჩვენ შეგვიძლია შევცვალოთ და მე ვფიქრობ რომ უნდა შევცვალოთ. And some of the simple things that I've seen parents do and be successful is setting up a charging station in their own bedroom or next to their bed so that children can't come and sneak their phone in the middle of the night without waking somebody up. Or for parents, they just put all of the phones onto do not disturb so it doesn't ring, it doesn't flash, and even when they're tempted to get up, they don't hear it. ხო, ანუ მე ბევრი მშობელი ვიცი, რომელიც სხვა სტრატეგიას იყენებს. ხო, ამისთვის ერთ-ერთი არის მაგალითად ის, რომ ამ დამტენს ათავსებენ თავიანთ საძინებელში, ისე რომ ბავშვს არ შეუძლია ჩუმად შეიპაროს და გამოიტანოს, ხო, ის მშობლების გაღვიძების გარეშე. ან შეიძლება do not disturb არ ვიცი კარტულად რა შესაძლოა გვაქვს ვიცით ხო ყველამ რომ შეგვიძლია რაღაცა გარკვეულ შემთხვევებში და ნუ ტელეფონის დავაყენოთ ისეთ რეჟიმზე როცა არ შემაწუხო ხო რაღაც ასე ითარგმნება ხო ალბათ ქართულ ენაზე რეჟიმზე როცა ჩვენ არ მოგვდის შეტყობინებები ხო იმ შემთხვევაში თუ ამ ასეთ რეჟიმზე გვაქვს და ასეთ შემთხვევაში მაშინაც კი თუ ბავშვი რამეს უგზავნის მას ის ან ურეკავს არ აღვიძებს იმიტომ რომ ფიზიკურად არ მისდის ის შეტყობინებები დროის იმ კონკრეტულ მონაკვეთში And fill that last half hour with other positive things that will help your child to relax before bed because, as I say, sleep is so important. So that can be reading a story together or a book chapter or having a glass of warm milk with a little bit of honey in it before bedtime or
finding some way to do gentle stretching together so that it calms down the child's mind and their body at the same time. და ის ნახევარი საათი, რომელიც აღნიშნეთ, რომ ნახევარი საათი ადრე უნდა გამორთოთ ეს ეკრანები, ხო? ანუ შევავსოთ, მნიშვნელოვანია შევავსოთ ბავშვისთვის სასიამოვნო აქტივობები, რომელსაც ექნება სარელაქსაციო, ხო, დამშვიდებელი ეფექტი. შეიძლება იყოს ხაფრის წაკითხვა, უფრო მოზრდილ ბავშვებთან შეიძლება იყოს რაღაცა წიგნის ერთ-ერთი თავის წაკითხვა, ან თაფლიანი რძის დალევა, ან შეიძლება იყოს გაწევა, ხო, ესეთი სუბუქი გაწევები, ან ფიზიკური სავარჯიშოები, რომელიც უფრო მოადუნებს და one of the benefits, one of the small benefits of this whole worldwide pandemic is that families are spending more time together. And as a result, families are starting to build new routines. So for example, you could think about having a game night or having a child choose a favorite meal and you prepare that together. The routines that are most important for kids these days are sleep, eating well, and getting exercise. So any way you can build that in, maybe it's going for an early morning walk, or on a lunch break, you go for a walk halfway in the middle of the day. ერთი დადებითი მხარეა, ხო? დადებითი, რაც შეიძლება ვთქვათ, რომ პანდემია არის ის, რომ ოჯახის წევრები უფრო მეტ დროს ატარებენ ერთად და გარკვეულწილად აგებენ ამ ახალ რუტინას და რაც შეიძლება რომ ამ სიტუაციაში გაკეთდეს არის ის, რომ მაგალითად მოაწყოთ რაღაც სამაგიდო ან არა სამაგიდო, ხო, თამაშები, რომელსაც ითამაშეთ მთელი ოჯახი, ხო? ძილი სამი ფაქტორი, ხო? ძილი ყვება და ვარჯიში და ანუ აი ამაზეც ესეც შეიძლება რომ ოჯახმა ერთობლივად აკეთოს, ხო? მაგალითად დილას ადრე სეირნობა შეიძლება იყოს ერთ-ერთი აქტივობა და რუტინის ნაწილი. So that leads me into tip number 4, and that is to practice relaxation techniques. და ამით უკვე გადავდივართ მეოთხე რჩევაზე, მეოთხე რეკომენდაციაზე და ეს არის რელაქსაციური ვარჯიშების, რელაქსაციური სავარჯიშოების გაკეთება. There are lots and lots of different ways to practice relaxation, and everyone needs to figure out what works for them, because yoga might be good for one person and just torture for another one. So I've got a list here. I just want to talk about 4 or 5 different things. And my advice is to go out and find what works for you. Try different things and then see how your body feels after. ეს რელაქსაციური სავარჯიშოები, რომელიც ვახსენეთ, ძალიან უამრავი გზა არის მათი, ასე ვთქვათ, როგორც შეიძლება რომ გაკეთდეს და დასაწყისით აღნიშნეთ, რომ თითოეულ ადამიანმა უნდა სადოს სხვადასხვა და მე იყოს ის, რაც მუშაობს, რაც ამასწრებს მისთვის, ხო? იმიტომ რომ მაგალითად იოგა შეიძლება ერთი ადამიანისთვის იყოს ძალიან ეფექტური, მეორისთვის იყოს რაღაცა ტანჯვა წამება, ხო? ამიტომ სადეთ ბევრი რამ და არჩეთ ის რაც მუშაობს თქვენ შემთხვევაში. Okay, so the first thing I want to talk about is deep breathing. პირველი რაც მინდა რომ გაგაცნოთო, როგორც რელაქსაციის ასე ვთქვათ გზა, ეს არის ღრმა სუნთქვა. It is the simplest kind of relaxation we can do. And it only takes 5 minutes for us to slow down and change the way we breathe. ანუ ყველაზე მარტივი, ასე ვთქვათ, ტექნიკაა, გზა არისო და ჭირდება დაახლოებით 5 წუთი. იმისთვის რომ დავფიქრდე და შევცვალოთ ჩვენი სუნთქვა. So as you're watching this, I want you to just stop for a minute and think about how you're breathing right now. Is your chest moving in and out? Are your shoulders moving when you breathe? Good. That's called shallow breathing, and that's not a really good way to make oxygen go to our body. ეხლა ვიც უყურებთ, მინდა რომ ერთი წუთი შეჩერდეთ და დააკვირდეთ საკუთარ სუნთქვას. აი როგორ სუნთქავ, თუ არა გულმკერდით, ხო? თუ სუნთქავთ გულმკერდით, ეს არც ისე კარგი გზა არის სუნთქვის.
The best way to do deep breathing is to just sit up really tall, like there's an invisible string and someone's pulling your head up, and make your shoulders go as far away from your ears as possible. ხო, ყველაზე კარგი გზა არის ისე რომ წარმოიდგინეთ, რომ გასწორდეთ, რაც შეიძლება მხრები გამართეთ, ანუ ყურებიდან რაც შეიძლება მეტად დააშორეთ, რომ გამართოთ და წარმოიდგინეთ, რომ არის რაღაცა ესეთი თოკი, პაწარი, რომელიც მავთული უფრო სწორი შესატყვისი, რომელიც აი ეს თავის ზემოთ არის და უფრო ზემოთ გეკაჩებათ, ხო? When someone is pulling us that way, we make our body go long as we ხო, ანუ რო წარმოვიდგინეთ, რომ რაღაცა ქაჩავს, ხო, თავის ზემოთ, ხო? ცხადია, ჩვენი სხეული უფრო გრძელდება, ხო? მიწელებით. And it's a really good thing to pay attention to your loved ones. If their shoulders are getting close to their ears like this, that's a bad sign. That's a sign of stress. We've all done it. We've all been here before. ხო, და აი თუ დააკვირდებით თქვენს, გარშემოყოფებს, ხო, და ატყობთ, რომ აი მხრები მიაქვთ ყურებთან ახლოს, ეს არ არის კარგის ნიშანი, იმიტომ რომ ეს ნიშნავს მიუთითებს სტრესს და რაც ხადია ხე თითოეულ ჩვენგანსაც აქვს ამის გამოცდილება. So once you're sitting really tall and your shoulders are down and your ears are up, you just simply very slowly fill your stomach full of air so that it gets really big, like you're pregnant. ესე იგი, როცა ხდებით ასეთ პოზაში, ესე მხრები უკან და დაუგრძელდით, ასე ვთქვათ, იმის ხარჯზე წარმოიდგენთ, რომ რაღაც გვეკაჩება, გავსწორდით. და ასეთ შემთხვევაში უნდა დავიწყოთ ნელ-ნელა სუნთქვა, ისე რომ ჩვენი მუცელი გაიბეროს, ხო, როგორც რაღაცა ფეხმძიმე ადამიანის შემთხვევაში. Deep breathing isn't necessarily pretty because it makes us look like we've eaten a really big dinner. ესთეტიკურად მაინც შეიძლება კარგი სანახავი არ იყოს, ხო? იმიტომ რომ შეიძლება ამ დროს არ გამოვიყურებოდეთ. თითქოს that we ate a lot. Yeah, super. ხო, ბევრი მივირთვით, ხო, ბევრი საკვები მივიღეთ. But if your belly is full, that means your chest you're not breathing from your chest. You're breathing in the right way. ხო, მაგრამ თუ როცა მუცელი ივსება, ეს ნიშნავს, რომ თქვენ აღარ სუნთქავთ გუნგერდით, ხო? ანუ რაც კარგია, ეს ნიშნავს, რომ უკეთესად სუნთქავთ. You just hold it there for a couple of seconds and then slowly let it out again so that your stomach goes back to normal. ანუ აი ჩასუნთქვისას, ანუ ვაკავებ სუნთქვას რამდენიმე წამი და მე ნელ-ნელა ისე ამოვისუნთქავთ ამ ჰაერს. All you have to do is try that 5 times. Slow in, maybe count to 3 and then let it out. 5 times. სადოთ უბრალოდ 5 ჯერ დაიწყოთ ამით, რომ სადოთ 5 ჯერ და აი ამ 3-მდე დაითვალოთ ამოსუნთქვისას. And if you do that, you'll start to feel a little rush of oxygen to your head. And you should feel sort of a calming energy go through your body. ხო, და ამ ჟანგბადის ასე ვთქვათ, მიღების წყალობით, მეტი ჟანგბადის მიღების წყალობით იგრძნობთ. აი თუ დააკვირდებით თქვენ თავს, იგრძნობთ, რომ დაგეუფლებათ უფრო ეს მოდუნების განცდა. I've gotten in the habit of doing this breathing when I'm standing in a line waiting for something, or when I'm very frustrated in a traffic jam, or something really bad's going on. I've gotten in the habit of just quieting myself and breathing. It's the only thing I might do in that moment, but it really does help. აი მე პირადად როცა ვთქვათ მიწევს რიგში დგომა, ან როცა გრძნობ რომ უკვე ძალიან ფრუსტრირებული ვარ, ხო, აი ამ ხანგრძლივ საცობში დგომით, ვიყენებ ამ ტექნიკასო და ეს არის ხშირად არის ერთადერთი თქვათ რასაც ვაკეთებ, მაგრამ ძალიან მეხმარება იმ მომენტში, იმ სიტუაციაში. Another thing to try in addition to deep breathing is just stretching. Just long, slow stretches. მეორე გზა, რაც შეიძლება გამოვიყენოთ, ეს არის გაწელვა. Especially nowadays, we're spending more time than ever sitting in front of computer screens, and our shoulders and our back get very, very tight and full of like little knots. და განსაკუთრებით ახლა ამ პერიოდში, როცა ჩვენი უმეტესობა დიდ დროს ატარებს მჯდომარე პოზაში, კომპიუტერებთან, ეს იწვევს ზურგის კუნთების დატვირთვას
განსაკუთრებით ახლა არის სასარგებლო ეს გაწევების გაკეთება. When I'm working in school systems or with teachers, I frequently remind them online to do this with their children, just roll their head around so that it's a reminder for children to also get up and stretch periodically. ანუ მე როცა ვთქვათ მასწავლებლებთან მუშაობ, ხშირად ვახსენებ, რომ აი ეს თავის წრიული მოძრაობები, ხო, ანუ ის სავარჯიშო გააკეთებინონ ბავშვებს და ბავშვებსაც გაახსენდეთ, რომ საჭიროა პერიოდულად ეს ხრების მოძრაობა და ეს გაწევები. Another thing to try with your children is meditation. შემდეგი გზა ეს არის რისი გამოყენება შეგვიძლია ბავშვებთან, ეს არის მედიტაცია. You just need to do a Google search and you will find all sorts of recommendations out there. Yes, Google-ის საძიებო სისტემა რო გამოიყენოთ, აი ამ სიტყვისთვის, ანუ აღმოაჩენთ, რომ უამრავი გზა არსებობს მედიტაციის გაკეთებისთვის. You know, it can be as simple as going for a quiet walk all by yourself in a park or a wooded area. Being in nature is very meditative. ანუ მაგალითად ეს შეიძლება იყოს მარტო სადაც ტყეში, ბუნებაში გასეირნება, რაღაც ძიჩუმეში, ხო და ზოგადად ბუნებაში ყოფნა აქვს ეს მედიტაციური ეფექტი. There are also all sorts of different meditations that will talk you through a series of images in your head so that you can kind of go on a mental break, or things that help you slowly relax the different muscles of your body. Or it could just be quiet music in the background. ანუ მედიტაციის გზებს აღწერს, ხო და არის მართლა უამრავი, შეიძლება იყოს რაღაცა წარმოდგენაზე ფოკუსირება, შეიძლება იყოს კუნთების რელაქსაცია, ხო? ან შეიძლება იყოს უბრალოდ რაღაცა წყნარი მუსიკის მოსმენა, უამრავი გზა არსებობს, რის გამოყენებითაც შეგვიძლია მედიტაცია. No matter what you choose, the goal is to calm your body down and quiet your mind as much as you can, so that some of the stress can just be released during that relaxation. ანუ სულ ერთია რომელიც მათგანიც არ უნდა გამოიყენო, თავარი ნუ მიზანი არის ის, რომ დამშვიდო, ასე ვთქვათ, შენი გონება. Das Heuli. You know, the Dalai Lama once said that his brain, all of our brains, are part human and part monkey. And it's this little monkey brain inside of us that is just chattering and talking and nonstop, just nonsense inside our brains. And the goal is to make that monkey brain go to sleep. Dalai Lama ერთხელ თქვა ასეთი რამ, შეადარაო, რომ ისი ტვინს, როგორც საერთოდ ადამიანის ტვინს აქვს როგორც ადამიანური, ისე მაიმუნის ნაწილი, ხო? და ეს მაიმუნის ნაწილი არის ის, რომელიც რაღაცა არასდროს არ ჩერდება და სულ ლაპარაკობს და მიზანი უნდა იყოს, რომ აი ეს ნაწილიც მივაჩუმოთ, ხო? You know, one of my favorite ways of meditating is actually even simpler than having to hear somebody else talk me down. It's doodling. It's taking a piece of paper and a pen and drawing little tiny circles over and over and over again, or drawing lines over and over again. აი პირადად ჩემთვის ყველაზე ერთ-ერთი ეფექტური ტექნიკა არის ნამდვილად არ ვიცი ამ სიტყვის მნიშვნელობა გვაქვს თუ არა ქართულში, შეიძლება გვაქვს, ხო? მომიტევეთ, არის ინგლისურად ქვია doodling-ი და გულისხმობს აი ესეთი რაღაცა წრეების, თქვათ, რაღაცა პატარა ხაზების ჩამოსმას, ხო? ანუ ეს არ არის ნახატი, არ ვიცი ნამდვილად რა ქვია, გვაქვს თუ არა შესაძლოა, ხო? როცა ადამიანი, მაგრამ მგონია რომ ბევრს გაგვიკეთებია ჩვენ ბავშვობაში წრეებს პატავთ ან ხაზებს, ხო? რაღაცა პატერნით შეიძლება იყოს. კი, ბატონო, ძალიან კარგად მუშაობს. Well, I'm kind of laughing because I didn't intend to do this. That's why I got up. But I spend so much time doodling to calm myself down. I do it when I'm waiting for appointments. I do it when I'm sitting in a car waiting for somebody. That I have a whole book. And so I thought, since it's in front of me, I'm going to hold up a picture. All these are circles over and over and over again in different ways.
And when you put them all together, they look pretty great. But if you look at them individually, it's nothing but lines and circles. And the circles were made by cups when I was flying to Georgia from the US. It was a long flight. So the cup that I had to drink from is one circle, and another cup came from the container that was sitting on my food tray. I mean, it's basically making something pretty out of nothing. But the goal of it is to quiet yourself down, because it's horrible to spend 25 hours on an airplane. But if you can think about just one circle or one line at a time, it goes by much more quickly. ქალთან ქეთლინმა ეხლა გვანახა თავის ჩანახატი, ხო ესე დავარქვით, რომ მან გავიგეთ ისე რა არის, რომელიც მან გააკეთა იმ პერიოდში, როცა მოფრინავდა ამერიკის შეერთებული შტატები და საქართველოში და ანუ ზოგადად ამ ტექნიკას ხშირად ვიყენებ, როცა მიწევს თქო რაღაცა დაალოდება ლოდინი გარკვეულ სიტუაციებში და აი ამ ფრენის პროცესშიც ეს ჩანახატი რაც ნახეთ იყო გაკეთებული სხვა ჭიქებისგან, ხო? ერთი იყო თქო რაღაცაიდან სვამდა, მეორე თქო რაღაც კონტეინერი და ნუ ეს ცალ-ცალკე ეს ელემენტები შეიძლება ძალიან მოხილავი არ არის, მაგრამ ერთიანობაში მე ლამაზურად იღებ და ანუ მიზანი რა არის, რომ აი ეს ხანგრძლივი დრო, რომელიც თქო ეს 24 საათს რაც გიწევს ლოდინი, ანუ უფრო მალე გადის თითქოს, ხო? ანუ ამ დროს ადამიანი მშვიდება, არის ფოკუსირებული იმ კონკრეტულ ელემენტზე, ხო? ამ ნახატის იმ წრეზე, სულ იყო თუ დააკვირდით წრეებით, ხო, შექმნილი ეს ნამუშევარი და უფრო მარტივად გადის დრო და ანუ მიზანი არის დამშვიდება და ფოკუსირება იმ მომენტში, იმ აქტივობაზე, რომელიც გეხმარება საბოლოო ჯამში, რომ გადალახო ეს უსიამოვნო, ნუ ამ შემთხვევაში მოლოდინის პერიოდი. ეს შეკითხვა მაქვს მე. აი მაგალითად ხო არის რომ ზოგჯერ აი თქვა ერთი და იგივე სტრესორი შეიძლება ერთ ბავშვის შემთხვევაში იყოს სტრესორი, მეორესთვის არა. და ვატყობთ რომ თქვა ოჯახში არის რამდენიმე ბავშვი და ერთს ანუ მეტად აქვს გამოხატული, დანარჩენებს არა. აი თუ შეიძლება რომ როგორმე ეს დანარჩენი ბავშვები ჩავთოთ იმაში რომ ამ ბავშვს სტრესი მიიღოს. აი თუნდაც მაგალითად შეიძლება რომ თქვა აი მეორე მესამე ბავშვს აქვს მოძებნილი ესეთი დაძლევის სტრატეგიები და ასწავლონ თავის დაძმას მაგალითად. Okay. So my question was that this stress impacts different children differently. So sometimes one child may be stressed out and other siblings are dealing quite well. And I was wondering that maybe others had some kind of these coping strategies you just explained, and maybe it's better to involve other children to help out this like sibling who is stressed out to share some kind of coping strategies. For example, what you just mentioned now. So if you could maybe give us some recommendations regarding that. Yeah, that's a great question. If one child seems more stressed than the other siblings, it's great to get the whole family involved, as long as that child feels like they're being supported and not picked on. So it kind of depends on that child. But, you know, having siblings say things that are supportive, like, I know this is really hard for you, or I love you. You know, you're a really great brother. And it's hard right now, but it won't always be this hard. So that can be helpful. Also, what can be helpful is helping to provide distractions. Like, do you want to play a game right now? Do you want to do something together? And maybe it's not really together, but they're just coloring in a picture book side by side. ანუ თუ ერთი ბავშვი არის უფრო მეტად განიცდის რაღაც დროს როგორც ვთქვი, ანუ ოჯახის მხარდაჭერა შეიძლება იყოს, რომ მთელი ოჯახის ჩართულობა ძალიან სასურველია რომ მთელი ოჯახი თუ ერთი არის დასტრესილი მარტო და დანარჩენები ვთქვათ ნაკლებად, მაინც ჯობია რომ მთელი ოჯახი ჩაერთოს, ხო? ჩაერთოს და ეს დედმამიშვილის მხარდაჭერაც, ხო? დედმამიშვილების მხარდაჭერა, ანუ ერთმანეთის მიმართ, რომ შეიძლება იყოს რაღაც პოზიტიური საუბარი, ხო? მხარდაჭერის გამოვლენა, ან რაღაც აქტივობის შეთავაზება, ხო? ერთად თამაში, ან ის რომ ეს ყოველთვის ასე არ იქნება, ხო? ან თანაგზნობის გამოხატვა, კი ბატონო. Sometimes what a sibling needs more than anything is just some time away, some quiet moment. So, you know, if that's really what's going to help them, maybe just putting some headphones in and having them listen to calming music. I don't mean loud screaming music, but something that's
that is very calming on the body. And YouTube has lots and lots of great videos that would allow a child to do that. It gives them, sometimes when you're in a house with a lot of people and there's not a lot of space, you feel like there's no privacy and there's no place to feel vulnerable. So we can create that by giving them headphones and a certain period of time, not all day, listening to music by themselves, so that even if there are other people around, they feel a little bit like they have their own little protective cave. და ერთ-ერთი რაც ხშირად შეიძლება ამ ბავშვს ამ დედმამიშვილს დაეხმაროს არის უბრალოდ იმის საშუალება რომ განმარტოვდეს და უსმინოს თუნდაც მუსიკას და YouTube-ზე რომ ნახოთო ძალიან ბევრი ძალიან დიდი არჩევანია ამ სარელაქსაციო დამამშვიდებელია ასე ვთქვათ მუსიკის და ზოგჯერ არის რომ ვთქვათ ოჯახში სადაც ბევრი ადამიანი ცხოვრობს არ არის აი ეს პრივატულობის ხო ანუ არ აქვს შესაძლებლობა რომ სადაც განმარტოვდა და დამშვიდე ამ ყურსასმენებმა შეიძლება ზუსტად ეს უზრუნველყოს მისცეს ეს საშუალება რომ გამოიყოს ხალხის გარკვეული მონაკვეთი როცა ბავშვი შეიძლება რომ ამ მუსიკას უსმინოს და განმარტოვდეს და დამშვიდდეს ამიტომ როგორც აღნიშნე ზოგჯერ ეს არის ყველაზე მეტად რაც სჭირდება და რაც შეიძლება რომ დაეხმაროს კიდე ერთი შეკითხვა გამიჩნდა აქედან გამომდინარე, ახლა ვთქვათ მე რომ მშობელი ვიყო, შეიძლება ვთქვა რომ აი გამოაცხადოს რომ ახლა სტრესის ქვეშ ვარ, ჭირდება დამშვიდება და მთელი დღე უსმინოს მუსიკას და არ იდოს თავი ესე ვთქვათ სხვა აქტივობებს, ხო? ანუ რა ჩემი შეკითხვა რა იქნებოდა ახლა რომ ვიცით რომ ვთქვათ ესეთი სტრესული სიტუაციაა ყოველთვის, რამდენად ტოლერანტულები უნდა ვიყოთ შეცვლილი ქცევების მიმართ მაგალითად, ხო? ანუ სად მე თუ გადის ბარიერი, ესე ვთქვათ რა რის უფლებაც აღარ უნდა მივცეთ გარკვეულწილად. მეგონი ორი კითხვა იყო ხო მაინც so I think that Nina has actually two questions. One is that what if this coping is used as avoidance, avoiding doing homework or other responsibilities and so how much, for example, all these changed behaviors which are caused by the stress, how much we should tolerate these days? Like, what are the limits? This is the challenge, right? Should we have the same expectations for children as we had before? I think for parents, you need to look at patterns of behavior. Kids are smart; they know how to take advantage of situations. And that's why having routines is helpful. So let me give you an example with teenagers. Teenagers are having a very hard time right now. Older kids are struggling because that is the time of life when they spend all their time as much as possible with their friends. And their friends are more important to them than anything. And so being apart from their friends is really, really hard for them. So in times like this, when we're in a really distant kind of environment, a lot of teens will say, can I go out for a walk with my friends? We won't be with a group. We'll just put on our masks and we'll go for a walk together. That seems reasonable and relatively safe. So if you say to your child, okay, the rule is you can only be with one person. You have to have your mask on the whole time. And you have to be home by 8:30 at night because there's a 9 o'clock curfew. Do you agree? And if the child says yes, and they come home at 9:15 at night, there has to be a consequence for that. Child will tell you you're being unfair, that the curfew's not right, that you're a horrible parent and you don't love them enough. I know, lots of tears, lots of drama. My advice to parents is this: don't argue. Yelling does not help. Don't yell, don't argue, and don't try to rationalize back and forth. You are the parent, you set the rules. And so you just very calmly say, we had an agreement, you didn't follow them. Here are the consequences. Okay, let me translate this first. ანუ აქ ნინოს კითხვა ეხებოდა რას და შეიძლება ბევრ თქვენგანსაც გაგიჩნდათ, ხო? ეს კითხვა რომ აი ამ სიტუაციაში ხო შეიძლება რომ ბავშვმა გამოიყენო, ხო, მოკლედ ეს რაღაცა პასუხისგებლობის თავის არიდებისთვის და ამ შემდეგ და კეთილის დაითანხმა რომ ცხადია რომ ბავშვები არიან ძალიან გონიერები
და ხშირად სარგებლობენ სხვადასხვა ასე ვთქვათ შექმნილი სიტუაციით და ნუ ამ შემთხვევაში უნდა შევხედოთ რაღაცა ქცევის პატერნებს და ასევე მოიყვანა ესეთი მაგალითი მოზარდების მაგალითი რო განვიხილოთ ხო მოზარდები სთვის ყველაზე მნიშვნელოვანი ამ ასაკში ყველაზე მნიშვნელოვანი ადამიანები არიან მათი მეგობრები ხო ანუ მათ თავენ თანატოლებთან ყოფნაზე უფრო მნიშვნელოვანი მათთვის არ არის შეიძლება სხვა ადამიანებთან კონტაქტი და ახლა ამ სიტუაციაში როცა ის კონტაქტი არის შეზღუდული, როგორ შეიძლება მოიქცეს მშობელი, ხო? თუ მაგალითად თქვენი მოზარდი შვილი გეუბნებათ, რომ შეიძლება თუ არა რომ გავიდე ჩემს მეგობართან ერთად სასეირნოდ, ხო? ცოტა ხნით და მეკეთება თქვათ ეს ნიღაბი, არ ვიქნები ჯგუფთან ერთად, ვიქნები თქვათ ერთ ადამიანთან ერთად. ანუ ეს ერთის მხრივ არის ძალიან რაციონალური, ხო? ანუ და ამ სიტუაციაში მშობელმა კარგი იქნება, რომ თქვათ ამის ნება დართოს, ოღონდ შეუთანხმდეს, რომ შენ სახში უნდა უნდა აი რაღაცა განსაზღვრულ დროს, ხო? 8 საათზე მაგალითად. და თუ თქვათ ის მოზარდი ბრუნდება 9-15 წუთზე, მაშინ აქ უნდა იყოს მის აი ამ ქცევას, ანუ რაც არის აი ამ შეთანხმების, ხო? ანუ წესის დარღვევა, რა თქვენი ერთობლივად შეიმუშავეთ, ხო? და მანამდე უნდა ვკითხოთ, ხო, რომ თანახმაა თუ არა იმ პირობაზე, ხო? ანუ დათანხმების შემდეგ თქვათ აძლევთ წასვლის ნებას, მაგრამ თუ ამ შეთანხმებას არ ღვევს, ამ დარღვევას აუცილებლად უნდა მოყვეს გარკვეული შედეგი და მე ცხადია ვიციო, რომ ბავშვები და თქვენც ალბათ მშობლებმა გამოცდილი გაქვთ, რომ ბავშვებმა შეიძლება ეს გააპროტესტონ, გითხრას რომ რაღაცა ცუდი მშობელი ხარ, რომ ეს რაღაცა შეზღუდვები არის ძალიან უსამართლო, შეიძლება აქ იყოს ბევრი დრამა და ცრემლი და ფრაზიო, მაგრამ მე მინდა გირჩიოთო, რომ რა არ უნდა გააკეთოთ, ხო? ანუ არ ეკამათოთ, არ იყვიროთ, იმიტომ რომ ეს არ არის რაც ამ სიტუაციას გამოასწორებსო და ასევე შეეშვით გამართლებას, ხო? რომ რატო, იმიტომ რომ თქვენ ხართ მშობელი და თქვენ დაადგინოთ ეს წესი, ხო? თუმცა მანამდე აღნიშნა, რომ ეს წესი არის შეთანხმებული ბავშვთან, ხო? ანუ ეს შედეგები თქვენ არ გჭირდება თავის მართლება ამ ქცევის შედეგების აღსრულებისთვის, ასე რომ ვთქვა. Okay. So the trick, these are very behavioral techniques. Changing behavior is very kind of strict step by step. The trick is you have to be consistent with it. So if a child doesn't follow the rules, there has to be a consequence every time without stopping that. And if the consequence is painful enough for a child, and by painful, I don't mean physical pain. I mean taking away someone's telephone or not letting them play games on the computer or a Game Boy or whatever it is. Technology is wonderful because kids are so addicted when you take it away. It feels like a big punishment to them. So they will change their behavior. ანუ ეს მე რასაც საუბრობ ახლა არის ქცევითი ტექნიკა, ხო? ანუ ქცევითი ხერხი, ხო, უბრალოდ ადამიანურ ენაზე რა ვთქვა. ანუ და აქ ყველაზე მთავარი პრინციპი არის თანმიმდევრულობა, ხო? ანუ ყოველ ჯერზე როცა ბავშვი არ ყოფს წეს, ამას უნდა მოყვეს შედეგი, ხო? და ეს შედეგი უნდა იყოს რაღაცა მტკივნეულია, ხო? ეს მტკივნეულს გონია რომ ცოტა კიდევ უფრო მძიმე კონოტაცია აქვს ქართულ ენაში, ხო? ანუ მტკივნეულში არანაირად არ გულისხმობს, რა თქმა უნდა, ფიზიკურ ტკივილს, ხო? ანუ უნდა იყოს შედეგი, რაც გულისხმობს, შეიძლება გულისხმობდეს იმას, რომ მაგალითად ბავშვს შეზღუდოს ტელეფონთან წვდომა, რაღაცა გარკვეული პერიოდი ან კომპიუტერულ თამაშებზე და ნუ ვიცით, რომ ახლა ბევრი ბავშვი ამ ტექნოლოგიებზე ისე არის დამოკიდებული, რომ ამის ჩამორთმევა მართლა არის მათთვის მნიშვნელოვანი მაგრამ ანუ ქცევის ან წესის დარღვევას უნდა მოყვეს ყოველთვის შედეგი, ამაზე საუბრობს. და უნდა ვიყოთ თანმიმდევრულები, მშობელი უნდა იყოს თანმიმდევრული ამ გაგებით. I want to go back for a second to something Nino said, and that's about kids using stress as an excuse. So if they say, I'm too stressed, I can't, clean off the table after dinner. What you can say is, if you are stressed, here are the techniques you need to do, but you still have to do that. You still have to clean the table. So clean the table and then go take care of yourself. და იმ კითხვას რომ დაუბრუნდა, ხო? ნინოს კითხვას რომ როცა ბავშვი თქვა აი თავის
რაღაც იყენებს აი ამ სტრეს პასუხისმგებლობებისთვის თავის ასარიდებად, ხო? მაგალითად გეუბნება რომ მე ხლა ისეთი სტრესის ქვეშ ვარ, ისე დათრგუნული ვარ, რომ ამ მაგიდას ვერ ავალაგებ, ხო? ანუ ასეთ სიტუაციაში მე გირჩევთ უთხრათ, რომ არის რაღაცები, რაც შეგიძლია შენ გამოიყენო, ხო? რაღაცა მეთოდები, რისაც დაეხმარო შენ თავს, ოღონდ სანამ ამას გააკეთებ, ეს მაგიდა მაინც უნდა აალაგო, ხო? და აი რო აალაგებ მაგიdas, მე შეგიძლია რომ აი ამ სხვადასხვა მეთოდის გამოყენებით იზრუნო საკუთარ თავზე. მიხედო ამ სტრესს მოკლედ რომ. Yeah, and of course you have to negotiate that with your parents or with your children and you have to really watch to see for those signs. Are they playing a game with you? You know, kids do that to parents all the time anyway. And I think it's only years later when parents realize, oh, I am so stupid. They were playing a game on me this whole time. Part of that's life, you know, and we learn to laugh at it. If your child is really suffering, that's the priority, of course. Self what? I couldn't hear if child is really suffering. If he's really suffering, she's really suffering, then of course that's the priority. Okay. ხო, ანუ და ცხადია, ნუ ეს გავრცელებული, ასე ვთქვათ, მოვლენაა და ნუ შობოს ჭირდება დაკვირვება, ხო, ბავშვზე და შეიძლება მართლა იყოს, რომ ბავშვი რაღაც მანიპულირებდეს, ხო, რაღაცა გარკვეული სიტუაციით, თავისი მდგომარეობით, ხშირად ხდება და ხდება არის ხოლმე შემთხვევები, რომ რაღაც რამდენიმე წლის მერე ვიწყებთ ამის გაცნობიერებას, რომ მაშინ თუნდაც ასაკეთებდა ბავშვი, ხო, მაგრამ ნუ რას ვიცოთ, ეს არის ცხოვრება, მთავარი არის ის, რომ ჩვენ არ გამოგვრჩეს, რომ ბავშვი მართლა არ იყოს მართლა არ განიცდიდეს, ხო? არ სჭირდებოდეს დახმარება და არ გამოგვეპაროს, ხო? So that just takes me to my last tip, and that is to laugh more. ხო, და გადავდივართ ეს მეხუთე რეკომენდაციაზე, ეს არის იცინეთ უფრო მეტი. It might seem an odd thing to add to this list to reduce stress because it's hard to laugh when you feel like your chest is really heavy and you've got, you know, it's really tight and you can't breathe and you're feeling depressed. But laughter does a couple of really important things for the body, and it actually changes the chemistry in our brain to make us feel better. ეხლა ეს შეიძლება მოგიჩვენოთ ცოტა ის უცნაურ რჩევათო, იმიტომ რომ როცა ადამიანი სტრესს განიცდის და აგრძნობს აი რაღაც კონკრეტის არეში სიმძიმეს დაჭიმულობას, თუნდაც უჭერს ან რაღაცა დათრგუნულია, ამ დროს ეხლა სიცილი არ არის მარტივი, მაგრამ რეალურად სიცილს აქვს ძალიან ბევრი სარგებელი და ის იწვევს გარკვეულ ქიმიურ ცვლილებებსაც კი თავის ტვინში, რომელიც აუმჯობესებს ჩვენ მდგომარეობას. And you can build it in pretty easy into your day, you know, depending again that child's age. Think about having a staring contest to see who laughs. Children always laugh when they're staring in each other's eyes for long enough. Or you can play a game with your child to see who can make each other laugh the first thing in the morning. და ეს შეიძლება დანერგოთ თქვენ აი ყოველდღიურ რუტინაში, ხო? შეიძლება იყოს მაგალითად ისეთ თამაშით, როცა მე მგონი ბევრ ჩვენგანს უთამაშია, ხო? როცა ორი ადამიანი უყურებს ერთმანეთს და არ უნდა დაახამხამოს, თუ ვინც პირველი დაახამხამებს თვალს, ის წააგებს, ხო? და აი ეს არის ისეთი აქტივობა, ისეთი თამაში, რომელიც ბევრ ბავშვს აცინებს, ხო? შეიძლება იყოს პირდაპირ ისეთი თამაში, რომ ვის გაეცინება პირველს. აი ამ ტიპის აქტივობებით შეიძლება რა სიცილი შემოვიტანოთ ჩვენ ყოველდღიურ ცხოვრებაში. Now, you're not going to make a child start laughing if they're crying in that moment and if they're really seriously stressed. This is really something that I recommend you start building into your everyday life. Find reasons to laugh. Laugh at, you know, your mistakes. Children need to learn that it's okay, that the world doesn't have to be serious all the time, every day. And little bit by little bit, that helps them kind of lighten this burden that they feel. ცხადია თუ ბავშვი არის რაღაცა სერიოზული სტრესის ქვეშ იმ მომენტში და რაღაცა თქო სერიოზულზე ასე თქო განიცდის, სერიოზულად განიცდის, იმ მომენტში ბავშვის გაცინება რთულია, მაგრამ შეიძლება ხო, ანუ აი მნიშვნელოვანია რომ ეს სიცილი
ელემენტი შემოვიტანოთ ცხოვრებაში, ხო? შეიძლება იყოს ყოველდღიურ აქტივობებზე, რომ გაიცინეთ თქვა თქვენ რაღაცა დაშვებულ შეცდომებზე, ხო? რომ ამ გაუჩნდეთ ის განცდა, რომ სამყარო არ არის აუცილებელი, რომ ყოველთვის იყოს სერიოზული და ეს სიცილი დამოკიდებულება საბოლოო ჯამში, ანუ ხელს შეუწყობს იმათ, რომ ეს ტვირთი, თქვა რასაც განიცდიან, უფრო შეუმსუბუქდეთ. And laughter doesn't only make the chemistry in our brain for these, what we call our feel-good chemicals in our brain work, it actually makes our brains work better. So we think more clearly after we've laughed. It's like a little rain cloud that just washed all the bad stuff away. ხო, ანუ და როგორც აღნიშნეთ, სიცილი იწვევს გარკვეულ ქიმიურ ცვლილებებს, ანუ თავის ტვინში, რომელიც აუმჯობესებს გულებაგანწყობას და გარდა ამისა, კარგად მოქმედებს ჩვენ სააზროვნო პროცესებს, ხო? თითქოს უფრო კარგად ვაზროვნებთ, ანუ ვფიქრობთ სიცილის შემდეგ. So I'll leave it to you to be creative in how you come up with ways to laugh. But I do encourage you to start laughing every single day. And the best part of all is that it's contagious. So once one person starts laughing, everybody starts laughing. And after a while, you forget what you're even laughing about. და ნუ ეხლა მე ამას თქვენ გიტოვებთ, ეს თქვენი არჩევანია და ამ პროცესში გვჭირდება რაღაც შემოქმედებითი მიდგომა და აზროვნება, რომ რა ფორმით და სახით შეიძლება ეს სიცილი შემოვიტანოთ ცხოვრებაში, თუმცა და კარგი რამ, რაც თუმცა გირჩევთ, რომ ეს აუცილებლად გააკეთოთ ყოველდღიურად და რაც არის დადებითი და კარგი ამ სიცილთან დაკავშირებით, რაც ალბათ ყველას შეგვიმჩნევა, სიცილი არის ძალიან გადამდები, ხო? ერთი ადამიანი იწყებს სიცილს, მერე აყვებიან დანარჩენები, ისე რომ ბოლოს შეიძლება აღარც გვახსოვდეს ადამიანებს, რაზე ვიცინით. So these 5 tips aren't groundbreaking work, but they are very powerful. And if you really do practice them, I guarantee life will start to get a little bit better. Go ahead. ხო, ანუ ეს 5 რეკომენდაცია, რომელიც ახლა მე ვისაუბრე, ხო, შეიძლება არ არის რაღაც ისეთი არ ჟღერს რაღაც ძალიან განსაკუთრებულად, ხო, მაგრამ დამერწმუნეთ, რომ ყოველდღიურად თუ ეცდებით თითოეული მათგანის დანერგვას თქვენ ცხოვრებაში, ხო, ცხოვრება უფრო გამარტივდება. ერთ კომენტარს გავაკეთებ, გირჩევთ მეც, რომ ყველამ დაუჯეროთ კეთლინს, იმიტომ რომ კეთლინი არის დოქტორი ფსიქოლოგიური რეაბილიტაციის კუთხით და აი ყოველდღიურ ცხოვრებაში მუშაობის გამოცდილება ვისაც აქვს და ვინც იყენებს ამ ტიპის საშუალებებს, ესე ვთქვათ, ყველამ იცის კარგად დააკვირდება, რომ რამდენად ცვლილებები შემტანია და თან ამასთანავე ვიტყოდი, რომ უმეტესობა მათგანი მარტივი შესასრულებელია, მაგრამ დიდი გავლენა აქვს. ჩვენს ემოციურ მდგომარეობაზე და ჩვენს ქცევაზე და ამიტომ გირჩევთ, რომ გაითვალისწინოთ. So the last thing I just want to say here is a message to every parent who is listening to this. And that is that you do not have to be perfect to be a good parent. You just have to show up every day and keep trying. That's it. და ბოლო ასე ვთქვათ, რაც მინდა რომ ყველა მშობელს უთხრა, არის ის, რომ ნუ მნიშვნელოვანი გვახსოვდეს, რომ არ არის აუცილებელი იყო იდეალური სრულყოფილი მშობელი იმისთვის, რომ იყო კარგი მშობელი. უბრალოდ კარგი მშობლობის საკმარისია, რომ უბრალოდ ყოველ დღე ადგე და სცადო შენი მაქსიმუმი, ხო? და არა ის, რომ იყო, ვთქვათ, იდეალური. Thanks. Thank you, Kathleen. ძალიან დიდი მადლობა კეთლინს, რომ გამოგვიყო დრო. იყო ჩვენი მშობლის სკიურის სტუმარი და ძალიან დიდი მადლობას ვუხდით ამისთვის. მე მგონი საინტერესო ინფორმაცია მოვისმინეთ და მარტივად შესასრულებელი. კი ბატონო. რაც ამ სიტუაციაში პრინციპში ყველაზე მეტად გვჭირდება, რომ ისეთი რაღაცა მოვისმინოთ, რაც არის შესრულებადი. კი ბატონო, რეალისტური შესრულებადი. და იმედია რომ გაგვიზიარებენ ეს ჩვენი მსმენელები, რომ თუ გამოიყენეს და რა იმუშავა და რამ გაამართლა და ასე შემდეგ, ხო, ამიტომ რომ საკუთარ გამოცდილებას და ესეთ ემპირიული კვლევებით და
ბევრი მონაცემი მოწმობს, ხო, რომ რეალურად აი ეს რჩევები, რომელზეც დღეს კეთლიმ ისაუბრა, მართლა ერთი შეხედვით ძალიან მარტივად ჟღერს, მაგრამ ხასიათდება ესეთი გამოირჩევა მაღალი ეფექტურობით, ხო, ამ სიტუაციაში. ზოგიერთისთვის შეიძლება თვალ სერიოზულადაც არ აღიქვამდეს, აღიქმებოდეს, იმიტომ რომ გონიათ ხოლმე რომ რეკომენდაცია უნდა იყოს რაღაც ისეთი ძალიან მილიონი წინადადებით დაწერილი, მაგრამ ესე არ არის, ანუ ძალიან დიდი ეფექტი აქვს. კი ბატონო. მადლობა დიდი. კიდევ ერთხელ. დიდი მადლობა ქეთს და ჩვენ თარჯიმნებს. Don't make someone laugh. Კარგი, ნახვამდის. Nahvamdis. Okay, so what we do now, Tonika? Do I end this? Do I have to leave? We are still on live, I think. I have control, so I will hit end meeting for all, yes? Yeah, just